დილა მშვიდობისა ყველას, მე გიორგი ისაკაძე ვარ. BMG სახელით მოგესალმებით ტევპირველის არხზე. ვიწყებთ ჩვენ საქმიან კვირას, დღეს 7 მაისია, ყველას წარმატებულ შემოსავლიან და ბარაქიან დღეს გისურვებთ. ჯანმრთელობაა მაინც უმთავრესი, ყველაფერთან ერთად და ამიტომ საქმიანთან ერთად არ დავივიწყოთ. და საერთოდ ზოგადად ამბობენ, რომ როგორც კვირას დაიწყებს, ზუსტად ისე იქნება მისი დანარჩენი დღეებიც და მეც BMG-ის გუნდის სახელით კიდევ ერთხელ შემოქმედებით და ჯანმრთელ კვირაულს გისურვებ. ხო და რახან ესეა, რომ როგორც დაიწყებ, ისე გაგრძელდება. მოდი ერთ-ორ ამბავს საინტერესოს გეტყვით. ხილის გადამამუშავებელი კომპანია კავკასიის ორგანის ფრუთში გაფართოებას და 2000-მდე ადამიანის საქმებას გეგმავს. BMG-ს უთხრა ეს ყველაფერი ამ კომპანიის ხარისხის მენეჯერმა ოთარ ლომიძემ. საწარმო გასული წლის ოქტომბერში მცხეთაში სატესტო რეჟიმში ამუშავდა და ხილის ჩაბარება გადამუშავებას აქტიურად მაისის ბოლოს დაიწყებს. ეს ახალი დანადგარების და საშრობი აპარატების დამატების ხარჯზეც მოხდება, რაშიც დაახლოებით 9 მილიონი დოლარის ინვესტიცია იგეგმება. ამასობაში კი ამერიკაში თუშური გუდიის ყველის ექსპორტი არის გაზრდილი. ციდან არც ეს ამბავი მოგვაქვს, არც გადაუმოწმებელია. ამის შესახებ BMG-ის კოოპერატივმა ალაზნისთავი და მისმა დამფუძნებელმა გიორგი აბულიძემ უკაცრავად განუცხადა, კოოპერატივი ნიუ-იორკსა და კალიფორნიაში ყოველთვიურად 500 კილოგრამ გუდის ყველს გზავნის. წლევანდელი სეზონიდან კი ექსპორტი 25%-ით გაიზრდება და მისი თქმით ახლა ექსპორტის გაფართოებაზე არიან ორიენტირებულნი და ყოველწლიურად გეგმავთ აი ამ ყველაფრის გაზრდასო. გუდის ყველი ამერიკაში 2016 წლიდან იყიდება, უფრო ზუსტად რომ გითხრათ, ნიუ-იორკში და კალიფორნიაში და პროდუქცია ამერიკაში ადგილობრივ ექსპორტიორ კომპანიას გააქვს, რომელიც ყოველწლიურად ზრდის მოთხოვნას იმ დამხტურებისთვის, ვინც არ იცის ფასი არაფრისა, წელს კოოპერატივი ალაზნისთავი 8 ტონა ყველის წარმოებას გეგმავს და მისი 50% საქართველოში, ხოლო მეორე ნახევარი კი ექსპორტზე გაიყიდება და კოოპერატივი სხვათა შორის 2015 წელს ევროკავშირის ემპარდის პროექტის ფარგლებში შეიქმნა. ეხლა კაი ყველს კარგი ქართული ღვინოს რო უხდება. ეს ყველა ვიცით და მოდი აი ეგრე შემდეგ ინფორმაციაზეც გადავიდეთ. სოფლიოს ქვეყნები, სადაც ყველაზე მეტი ქართული ღვინო იყიდება და ამის დასტური არის Forbes-ის რეიტინგი, ღვინის ეროვნული სააგენტოს მონაცემებზე დაყრდნობით 2018 წლის იანვარ-აპრილში 4 თვის განმავლობაში საქართველოსთან სოფლიოს 53 ქვეყანაში 25 მილიონი ბოთლი ღვინის ექსპორტი განხორციელდა. ეს ზუსტად 36%-ით აღემატება გასული წლის 2017 წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელს. სულ ექსპორტირებულია ჯამში 60 მილიონამდე, უფრო სწორად 59 მილიონ 200.000 დოლარის ღირებულების ღვინო და ზრდამ გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 53% შეადგინა. ექსპორტის მატება ფიქსირდება როგორც ევროპის, ასევე შეერთებული შტატების, აზიისა და ტრადიციული ბაზრების მიმართულებით. მოდი შევხედოთ, როგორი არის ზრდა ქვეყნების მიხედვით. იაპონია აქ არის ზრდა თითქმის 140%, 139%-იანი. საუბარია 73,122,000 ბოთლზე. ჩეხეთი 90%-იანი ზრდა, თითქმის რა, 21,288 ბოთლი. დიდი ბრიტანეთი 90%-იანი ზრდა, ნიდერლანდები 83%-იანი. სამხრეთ კორეაში 31,380 ბოთლი ღვინო გადაიზრდა, რაც 76%-იანი ზრდა არის. ბელორუსში 75%. მერე კიდე ცრემლებს მიაყოლებს ლუკაშენკო ან რაღაცა გაახსენდება უთავბოლოდ. გერმანია 66%, ლიტვა 51%, სადაც გადაზიდული არის 172,000 ბოთლი ღვინო. მაგრამ აი ექსპორტიორი ქვეყნების პირველი ხუთეული კი აი ასე გამოიყურება. რუსეთი იგი ტრადიციულად პირველ ადგილზეა და 16,246,021 ბოთლს იტევს. მეორე ადგილზე გახლავთ უკრაინა 2,399,000, ჩინეთი 1,802,000, ყაზახეთი 1,108,000 და პოლონეთი 1,12,774.
სხვა შორის იანვარ-აპრილის პერიოდში სხვადასხვა მოცულობის ღვინის ექსპორტი 157 კომპანიამ განახორციელა და ამავე შუალედში საქართველოსთან მსოფლიოს 18 ქვეყანაში ექსპორტირებულია 5 მილიონი ბოთლი ბრენდი, ეს 17%-ით აღემატება გასული წლის აი ამ იგივე ანალოგიური იანვარ-აპრილის 4 თვის მონაცემებს და საანგარიშო პერიოდში საქართველოსთან მსოფლიოს 20 ქვეყანაში ექსპორტირებულია 84,000 ბოთლი ჭაჭა და ზრდამ 32% შეადგინა. სულ ღვინის ბრენდის, საბრენდე სპირტისა და ჩამოსასხმელი ღვინის ექსპორტით მიღებულმა შემოსავლებმა 96.5 მილიონი დოლარი თითქმის შეადგინა, მიაღწია საუბარია 96 მილიონ 500,000 დოლარზე. და ეს თითქმის 30%-ით არა, მაგრამ აი 28%-ით გარანტირებულად აღემატება გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელს. დიახ. ამასობაში ქინძმარაულის ღვინის მარანში 60%-იანი წილის შეძენის შემდეგ ქართული კაპიტალი ბიჯიო გრუპის შვილობილი კომპანია ახალ შენაძენზე აცხადებს. ბიჯიო გრუპის შვილობილმა კომპანია M-კვადრატმა უძრავმა ქონებამ გუდაურში მშენებარე სასტუმრო 7,200,000 დოლარად შეიძინა. სასტუმრო, რომელსაც 134 ნომერი ექნება, სათხილამურო გზასთან ახლოს მდებარეობს. შენობის ნაწილი უკვე დასრულებულია და დარჩენილი სამუშაოები კი M-კვადრატის მონაწილეობით მიმდინარეობს. სასტუმროს გახსნა 2018 წლის დეკემბერში იგეგმება. მანვე განცხადება გააკეთა ირაკლი გილაურმა, მოხარული ვარ გამოვაცხადო, რომ M-კვადრატი წარმატებით განაგრძობს გეგმის შესრულებას, რომელიც 3 წლის განმავლობაში 1000 სასტუმრო ოთახის პორტფოლიოს ქონას გულისხმობს. ეს არის, როგორც გითხარით, ამონარიდი ბიჯიო ჯგუფის აღმასრულებელი დირექტორის ირაკლი გილაურის განცხადებიდან. სხვა შორის ამჟამად M-კვადრატი უძრავი ქონება 760 სასტუმრო ოთახს ფლობს უკვე, ასე რომ გეგმა, რომელიც საკუთარ თავს და ბიზნეს ჯგუფს დაუსახა ირაკლი გილაურმა, დაახლოებით 250 სასტუმრო ოთახის დამატებას ითვალისწინებს. M-კვადრატი კი საკმაოდ აგრესიულად არის შესული სასტუმრო სექტორში და ამის დასტურია მნიშვნელოვანი ინვესტიცია და სასტუმრო რამადა ენქორის გახსნა დედაქალაქში, რომელიც რამდენიმე კვირაა, რაც აქტიურად ფუნქციონირებს. PMG-მაც გემრიელად დალაშქრა ამ შაბათ-კვირას, აგერჩემო ბატონო, ეს ალაგი და ერთბაშად რამდენიმე ბიზნეს ლანჩის სერია ჩაწერა. შაბათ-დღეს რამადაში ერთმანეთს სვლიდნენ ნაირ-ნაირი ბიზნეს ლიდერები, უმშვენიერესი ბანოვანები და ბატონები, რომელთაც დაინახავთ აგერ ელენე კვანჭილაშვილი და ანალიტიკას პროდიუსერი თამუნა ქემერტელიძე მასპინძლობდნენ. 14-ზე მეტმა ბიზნეს ლიდერმა BMG-ს თავისი გულწრფელი დამოკიდებულება გაანდო სექტორში, ინდუსტრიებში მიმდინარე პროცესებზე, ვინძლო ზე საინტერესო გადაცემები გელით წინ. მარტო სკოლებში ან უმაღლეს სასწავლებლებში კი არ ტარდება ღია კარის დღე. აგერ ბატონო მთლად ინფრასტრუქტურის სამინისტრომ თავის დეპარტამენტებიანა კონტრაქტორი ორგანიზაციებისთვის ღია კარის დღე გამართეს ღონისძიებების ფარგლებში დეპარტამენტის წარმომადგენლებმა კონტრაქტორებს სახელმწიფო ბიუჯეტით დაფინანსებული 83,825,500 ლარის ღირებულების 17 პროექტი წინასწარ ტენდერის გამოცხადებამდე გააცნეს. ტენდერები მაისის ბოლომდე ეტაპობრივად გამოცხადდება და კომპანიებს საშუალება ჰქონდათ წინასწარ გაცნობოდნენ პროექტის შესახებ დეტალურ ინფორმაციას და სატენდერო პირობებს, შესაბამისად დაესვათ თუ ასეთი კითხვები ჰქონდათ, რომ მერე მომავალში თითქმის ადგილი არ ჰქონდეს და მინდა გითხრათ, რომ ძალიან ხშირად დამსახურებულადაც სახელმწიფოს მხრიდან და კონკრეტულად ამ სამინისტროს მხრიდან. კიდევ ერთ ობიექტს რაც ეხება ეს ნამდვილად გახდა, ასე ვთქვათ, ჩემი პროლოგის უნიკალური ნაწილი. რიყის პარკში მუსიკისა და დრამის თეატრი, რომლის მშენებლობა 2011 წელს დაიწყო და რომელზეც დაახლოებით 75 მილიონი ლარი დაიხარჯა, იგი დღემდე უფუნქციოთაა. იტალიელი არქიტექტორის პროექტის დასრულება 2012 წელს იგეგმებოდა, თუმცა პროექტი ახალი ხელისუფლებისთვის იდეაში მიუღებელი აღმოჩნდა. ეს ახალი ხელისუფლებისთვის 2012 წელს უკვე 2018-ია. და როგორც BMG-ისთვის გახდა ცნობილი, მთავრობის გუნდში რიყის პარკის კომპლექსთან დაკავშირებით უკაცრავად გადაწყვეტილება უკვე მიღებულია. თბილისის მერი ამბობს, რომ შეთანხმების მიხედვით პროექტის დასრულება გადაწყდა.
რიკის კონსტრუქციები არის ეკონომიკის სამინისტროს ბალანსზე, მათი პრეროგატივაა ეგრეთ წოდებული დოქების განკარგვა. ამაზე გუნდში საუბარი იყო და შეთანხმება იქნა მიღწეული, რომ ასე დატოვება, როგორც ახლა არის, კატეგორიულად მიუღებელია ჩვენთვისო და მოხდება მისი დასრულება, თუმცა რა განთავსდება და რისთვის იქნება გამოყენებული, ამაზე გუნდი დამატებით იმსჯელებს. აი ამას ამბობს BMG-სთან თბილისის მერი კახა კალაძე. მოკლედ აშენებენ, ეს იციან რომ აშენებენ, ფულსაც ხარჯავენ და ჩვენსაც ესეც ძალიან მაგრად იციან, როგორც არის ახლა, არ მოსწონთ, დავიბატონო და თან კატეგორიულად მეც არც მანამდე მომდიოდა თვალში, მაგრამ ეს დოქები, მაგრამ ეს არც არ ნიშნავს. მოკლედ იციან და ხარჯავენ, მაგრამ აი რას გავაკეთებთო? ჯერ არ ვიცითო. და რა ვიცი, ხა თქვენ თუ გაიგეთ ამ ინფორმაციიდან რამე და თან ზეზეურად არ გაგეღიმათ, ეგეც არ ვიცი. აი რა თანხა დაიხარჯება პროექტის დასრულებაზე, ესეც უცნობია, თუმცა როგორც ეკონომიკის მინისტრმა დიმიტრი ქუმსიშვილმა 2016 წელს დიდება ალახს რომ არსებობს არქივი, BMG-ს განუცხადა პროექტის დასრულებას 35-დან 40 მილიონ ევრომდე დასჭირდება. ანუ მინიმუმ ორჯერ იმდენი, რაც აქამდე ჯერ კიდე სააკაშვილის ხელისუფლებამ დახარჯა. ამასობაში საკმაოდ მძიმე სტატისტიკა და მე ვიტყოდი უკვე საშიშით სატრანსპორტო დარგში, სადაც ტვირთბრუნვა ვატყობ უკვე შეუქცევადად მცირდება. წლის პირველ კვარტალში სატრანსპორტო დარგების მიერ გადაზრდულმა ტვირთების მოცულობამ 8.400.000 ტონა შეადგინა. ეს 300.000 ტონით შემცირებული მაჩვენებელია ანალოგიურ პერიოდზე. საქართველოს დერეფანში ტვირთბრუნვა უკვე რამდენიმე წელიწადია მცირდება, კერძოდ 2017 წელს სატრანსპორტო დარგებმა ჯამში 41.5 მილიონი ტონა გადაზიდეს, 2016 წელს კი ეს მაჩვენებელი 42.300.000 ტონა იყო, 44.200.000 ტონა იყო 2015-ში. შემცირებულია საზღვაო ნავსადგურებში და საზღვაო ტერმინალებში გადამუშავებული ტვირთების მოცულობა და მან წლის პირველ 3 თვეში 3.800.000 ტონა შეადგინა. რაც არის თითქმის 9 მილიონი ტონით კლება, მცირედით გაიზარდა გადამამუშავებელი კონტეინერების მოცულობა, ამან ჯამში თითქმის 100.000 შეადგინა, 99.674. უკაცრავად ეუზია საუბარი. წლის პირველ კვარტალში სუფსის საზღვაო ტერმინალმა 1.100.000 ტონა ტვირთი გადაამუშავა, ფოთის საზღვაო ტერმინალმა გადაამუშავა 800.000 ტონა ტვირთი, ხოლო ყულების საზღვაო ტერმინალმა 400.000 ტონა. BMG გეგმავს ამ თემაზე პროფესიონალების მოსაზრებების შეკრებას და მსჯელობას, რომელსაც სულ რაღაც უახლოეს მომავალში შემოგთავაზებთ. ტვირთბრუნვა მცირდება და მაქვს დასაბუთებული ეჭვი, რომ ეს დიდად არც არავის არ აღელვებს, როგორც ბოლო წლების განმავლობაში იყო მეწოდებული, ისევ გაგრძელდება, ანუ ახსნა რეალურად ამ ყველაფრის გაგრძელდება საერთაშორისო კონკურენცії და ზოგადად მსოფლიოში მიმდინარე ტენდენციები ტვირთების შემცირებისა. მინდა გითხრათ, რომ ეს არის ტყუილი და თან უტიფარი ტყუილი. განსხვავებით საქართველოსი უკლებლივ ყველა ქვეყანა სამამულო ომის პრინციპით იბრძვის ტვირთებისთვის. ამისთვის ურთიერთობენ სხვადასხვა სატრანსპორტო კორიდორის მქონე ქვეყნებთან. ადგენენ ერთობლივ ქროს ტარიფებს, ცდილობენ შევიდნენ კონკურენციაში სხვადასხვა მარშრუტებთან, აშენებენ ახალ პორტებს და ამას განსაკუთრებულად აზერბაიჯანი და ყაზახეთი აწვება მთელი სიჩქარით. ჩვენ კი ამასობაში მოკლედ საქართველოში უახლოეს წლებში 9 კაზინოს გახსნა დაგეგმილი რეგიონის ქვეყნებში სათამაშო ბიზნესის აკრძალვა საქართველოს მიმზიდველ მიმართულებად აქცევს. თურქეთში, აზერბაიჯანსა და უკრაინაში სათამაშო ბიზნესი აკრძალულია. სომხეთში, ყაზახეთსა და რუსეთში კი მსგავს აქტივობებზე უმძიმესი შეზღუდვებია დაწესებული. გალტენ-ტაგარტის ტურიზმის კვლევაში ვკითხულობთ, რომ ბოლო წლებში ბათუმსა და თბილისში კაზინოს ბიზნესი სწრაფად განვითარდა. ბათუმში ამჟამად 10 კაზინო მოქმედებს და უახლოეს წლებში კი კიდევ 5-ის გახსნაა დაგეგმილი. 2013-16 წლებში ბათუმის კაზინოებში ვიზიტორების რაოდენობა თითქმის 2.5-ჯერ გაიზარდა და 680.000 შეადგინა. აჭარაში 2016 წელს კაზინოების ვიზიტორების 76% უცხოელი იყო.
აი, რა ხდება 2018-20 წლებში საქართველოში დამატებით 9 კაზინოს გახსნა არის დაგეგმილი. მოდი გადავხედოთ ლოკაციებს, სად იქნება ეს ყველაფერი გახსნილი. სასტუმრო სტამბა თბილისში, აქ ოპერატორი აჭარა გრუპი იქნება 2018 წელსვე, ანუ წელს იქნება გახსნა თუ უკვე იმ არაჩვეულებრივ სასტუმროსთან ერთად არ არის გახსნილი. სასტუმრო შერატონი თბილისში, იქ ოპერატორი რაკია ჯორჯიაა და მიმდინარე წელს არის ასევე დაგეგმილი ამ ყველაფრის გახსნა. სასტუმრო ჰილტონი თბილისში, აქ ოპერატორი გრანად ჯორჯია არის და გახსნის დაგეგმილი და დეკლარირებული თარიღი 2020 წელი გახლავთ. სასტუმრო ეფორია ბათუმში, აქ მეტრო ატლას ჯორჯია არის ოპერატორი. 2018 წელს გეგმავენ აქ ყველაფრის გახსნას და ალიანს პალას ბათუმი ოპერატორი ალიანს გრუპია, გახსნის თარიღი 2019 წელი გახლავთ. ლემერიდიან კაზინო ბათუმში, ოპერატორი რედკოა 2019 წელს არის დაგეგმილი. ორი კაზინო არის დაგეგმილი კიდევ ბათუმში. AR Meridian-ის ქვეშ და ასევე ორივე კაზინო, სადაც ოპერატორი იქნება AR Meridian-ი, არის ასევე დაგეგმილი მისი გახსნა 2019 წელს. ეს არ არის ბოლო, Metro Sky Tower კურორტ გოდერძიზე, იქ გეგმავს ამ ყველაფრის გახსნას, იქაც Metro Atlas Georgia არის ამ ყველაფრის, ასე ვთქვათ, თავში. აი ესეთი ლოკაციებიც რო იცოდეთ. მაინც ვინსად და როგორ და რა ამბავში ხდება ეს ყველაფერი. ხო, კიდევ ის არის ახალი, რომ უორენ ბაფეტმა მიმდინარე წლის პირველ კვარტალში კომპანია Apple-ის 75 მილიონი აქცია შეუძენია. ეჭვი მაქვს, რომ ფაქტიურად Apple-ის მეპატრონეც გახდა. მის წინა შენაძენებს თუ დავუმატებთ, ჩვენი ხშირი რესპონდენტი ლევან სილაგავა გვამშვიდებს და ნახავდით რამდენიმე წუთის წინ მის ინტერვიუს, რომ პურის გაძვირებაზე საუბარი არ არის და ცვლილებები, რომელიც ფიტოსანიტარული კონტროლის შესახებ დადგენილებაში შევიდა, ხორბლის ფაზზე მნიშვნელოვნად არ აისახება. შესაბამისად არც პურზე. ნახოთ. ჩვენთვის კვლავ უცნობი რჩება დეტალები. აგარი შაქრის ქარხნის ირგვლივ, როდის და რა ფორმით ამუშავდება ქარხანა და რა არის ფასი იმ შეთანხმებისა, რაც სახელმწიფოს და კომპანიას შორის შედგა. ხო, კიდე მაქვს ამხალი ამბავი, რომ აზიის ტურნეში მყოფმა ფინანსთა მინისტრმა, ვიდრე იაპონიის ფინანსთა მინისტრს შეხვდებოდა, შემოგვითვალა საინფორმაციო სააგენტოებით, რომ ამ თვეში ლომბარდებსაც მიადგებიან და ახალ წესებს აუგებენ. ხო, კიდე ჩემი იმედი არ მოუშალოს მაღალმა ღმერთმა ეროვნულ ბანკსო და ბოლოს ნაშაძელა პრავოეო. ეს არის ქართული ეკონომიკის საშველიო და მის ხმას ეგრევე აყნენ კანცელარიის და მთავრობის PR ბორდის ნომრიანი საყვალაფროს ექსპერტები. რას ამბობთ ხალხო? ფინანსთა მინისტრის და არა მთავრობის, მხოლოდ ფინანსთა მინისტრის ინიციატივები პირდაპირ კავშირშია ქვეყნის ეკონომიკურ მდგრადობასთან. მაშ ასია. კიდევ ბევრს იხალისებთ ჩვენთან ერთად დღეს ტრეკ-ტაიმის დროა. დილას საქმიანად იწყებენ სანდრო კანდელაკი, დავით ჩეჩელაშვილი, მარიამ ჩახვაშვილი, ელიტ მოტორსის შეჯიბრის ორგანიზატორები და გამარჯვებულები, დავით ბოტკოველი, ელენე ჩომახიძის სტუმრები იქნებიან გიორგი მშვენიერაძე და გიორგი ტურაზაშვილი. ვარდების თუ რესპუბლიკის მოედანი, თბილისის მთავრობის გადაწყვეტილებამდე ემილ ავდალიანი ისტორიული ადგილის ამბით გვიერთდება. დილა საქმიანია TV Pirveli-ზე. გუშინ ერთობ გასახარი ამბავი შედგა, მართლა ძალიან მახარებს ეს ინიციატივა Wings for Life World Run-ი, კახეთში მსოფლიო რბენა გაიმართა, რომელშიც მონაწილეობის მისაღებად 7000-ზე მეტი მონაწილე დარეგისტრირდა და ამბობენ დაახლოებით ამდენივე ადამიანი ჩავიდა, ისეთი საცობები იყო, თბილისი ენატრებოდა ჩასრულებსო, მაგრამ საცობიც მოსანატრი გახდა მას შემდეგ, რაც ამ არაჩვეულებრივი ამბის პარალელურად ხდებოდა. კიდევ ერთხელ მადლობა, ვინც ამ ტიპის ღონისძიებებს და აი ამ ცხოვრების წესს ამკვიდრებს და ჯიუტად დაუღალავად ყოველ წელს ზრდის და мотиваციას უზრდის მონაწილეთა რაოდენობას, თუმცა მონაწილეობა ან ორგანიზება არ არის მხოლოდ სელფების გადაღება, განსაკუთრებით მონაწილეების მიმართულებით 5, 10 ან საღოლ 20 კილომეტრიანი განარბენ ბანერებთან თუ
უკეთესი ადამიანები და მოქალაქეები გვინდა ვიყოთ, უნდა აღვნიშნოთ ის ყოვლად სამარცხვინო ამბავიც, რაც ამ არაჩვეულებრივი ღონისძიების პარალელურად ხდებოდა. ერთ-ერთმა მონაწილემ სოციალურ ქსელში ვიდეოც გამოაქვეყნა, მე ის პირადად ონჯის ვებზე აღმოვაჩინე და სადაც მსოფლიო რბენის მონაწილეები ის მიერ ბოთლებით, ერთჯერადი ჭიქებით და საჭმლის ნარჩენებით დაბინძურებული გარემო ჩანს დიას ანაძის თქმით, ის არის გამავრცელებელი ამ ყველაფრის. საკმაოდ ბევრი სპეციალური ურნა იყო საიმისოდ, რომ ეს ყველაფერი მოთავსებული იყო, მაგრამ აი ნაკავს მაინც ბუნებაში ყრიდნენ და ესე იუწყება ამ ვიდეოს ავტორი, რომლის აი ვიდეოს გადაღების პარალელურად ჩანს მონაწილეები როგორ ყრიან ამ ერთჯერად ჭიქებს ბოთლზე გზის განაპირზე. მართლა უმაგრესია ეს ამბავი, გულისხმობ ცხოვრების ჯანსაღი წესის დამკვიდრებას და ყოველწლიურად სირბილს, მაგრამ სელფების და Facebook-ის უკან ყოველთვის არის მეტად აღმატებული ვიდრე მონაწილეებისთვის სირბილია და მზაობა ჯანსაღი ცხოვრების წესისკენ, მაშინ როცა ჯანსაღი ცხოვრების წესი წარმოუდგენელია ჯანსაღი მიდგომების, ზრდილობის, ქვეყნის და კუთხის სტუმრის ანგნებოდ მასპინძლის სიყვარულის გარეშე, თორემ მაგერად ისედაც ცნობილი ქალაქი ვართ იმითი, რომ დაწყრიალებული ბინები გვაქვს ბეტონის ჯუნგლებში, უბინძურესი და მოულელი სადარბაზოებით, არ გვინდა შეველიოთ ბოლო უსახურ და არაფრის მომცემ ავტოფარეხებს, სადაც მანქანის დაყენებას გვეზარება და გვინდა ვიცხოვროთ და ვამკვიდროთ ცხოვრების ჯანსაღი წესი და ამაშობლოში გვავიწყდება, რომ ცხადია არავინ დატოვებს და იმედი მაქვს უყურადღებოთ, არც კახეთის გატკეცილები დარჩება. წესია, რომ ორგანიზატორები და ადგილობრივი თვითმმართველობა მიასუფთავებენ ყველაფერს ამ ღონისძიების შემდეგ, როგორც ეს საუკეთესო მსოფლიო მარათონის მაგალითებშია, თუმცა არცერთი მსოფლიო მაგალითი არ გამომადგება მე პირადად ამ პროლოგისთვის იმის აღსანიშნავად, რომ ამაზე მაგარი საქმე, რაც Wings for Life run არის, იშვიათად შემხვედრია, ისევე როგორც იშვიათად შემხვედრია ამდენი მონაწილე, რომელიც ნებიერა ანაგვიანებს გარემოს ჯანსაღი ცხოვრების წესის და თან ჯანსაღი ცხოვრების დამკვიდრებას უწყობს ხელს. ამ ყველაფერში მონაწილეობით ზარ არის კარგი მაგალითი არც საკუთარი თავისთვის და არც სხვები და მე ბოდიში რომ ამ ამბით ვიწყებ ბიზნესზე და ეკონომიკაზე ახალ ამბებს. გაეროს ევროპის ეკონომიკურმა კომისიამ საქართველოს სავაჭრო სფეროში წამყვან რეფორმატორთა შორის დაასახელა ბაკურიანში ცენტრალური პარკის მიმდებარედ ტერიტორიის განაშენიანების რეგულირების გეგმა ბეჭედით დაესვა და დამტკიცდა საქართველოს აეროპორტების გაერთიანება კი ინტერესთა გამოხატვის საშუალებით ყველა იმ პირს იწვევს, რომელიც ქუთაისის დავით აღმაშენებლის სახელობის საერთაშორისო აეროპორტში მგზავრებს სატრანსპორტო საშუალებებით მომსახურებაზე იწვევს. ეს ძალიან მომაკლდა დილა ადრიან და იმედი მაქვს უკვე რომ შემომიერთება, თორე გაუჩერებლად ვსაუბრობ უკვე 20 კი არა და 25 წუთია. დილამშვიდობისა, მე მივესალმები ანა ლაპიაშვილს. დილამშვიდობის გიორგი, ზუსტად დაითვალე, 25 წუთიანი პროლოგი შედგა და მგონი ძალიან საინტერესო და მრავალფეროვანი. თუმცა არც ბიზნეს სიახლეებში მოგაკლებ საინტერესო ამბებს, მოკლედ რამდენიმე წამში ვიწყებ. საქართველოს რეგიონში სავაჭრო სფეროში წამყვან რეფორმატორ ქვეყნებს შორის აწერს გაეროს ევროპის ეკონომიკური კომისია Twitter-ზე. როგორც კომისიამ პრეს-რელიზში აღნიშნა და ის ორგანიზაციის ვებგვერდზე გამოქვეყნდა, საქართველოს სავაჭრო სფეროში წამყვან რეფორმატორთა შორის სახელდება. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილის გენადი არველაძის განცხადებაში კი, რომელიც ამ ინფორმაციაში ხვდება, აღნიშნულია, რომ საქართველოს მზადაა რეფორმების გატარების საკუთარი გამოცდილება გაუზიაროს იმ ქვეყნებს, რომლებიც ამჟამად რეფორმებს ახორციელებენ. Twitter-ში გამოქვეყნებული პოსტი საქართველოს სავაჭრო სექტორში მარეგულირებელ და პროცედურულ ბარიერებთან დაკავშირებული კვლევის შედეგებსაც წარმოადგენს, რომელიც ამ პრეზენტაციის შემდეგ გახდა საჯარო და ის შვეიცარიის ქალაქ ჟენევაში შედგა. კვლევის თანახმად საქართველოს სავაჭრო სფეროში განხორციელებული ლიბერალური რეფორმების გათვალისწინებით რეგიონში ლიდერ პოზიციაზეა როგორც თავად რეფორმატორი ქვეყანა.
2018 წლის დასაწყისში საქართველოში ქვანახშირის თვიური მოპოვება საშუალოდ 21,000 ტონა იყო. საქსტატის მონაცემებით წარმოებამ იანვრიდან თებერვლის ჩათვლით 43,000 ტონა შეადგინა. იმპორტი ამ შემთხვევაში 67,900 იყო. შიდა მიწოდება კი იანვარში 58,000 ტონა ფიქსირდებოდა. თებერვალში მისი მოცულობა 42,300 ტონა იყო. ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში ტერმინალის რეკონსტრუქციო სამუშაოები დასრულების ფაზაშია. ტავ-ჯორჯიაში ამბობენ, რომ ინფრასტრუქტურული განვითარების პროექტის ფარგლებში გაფრენის დარბაზში მიმდინარეობს ახლა დამატებითი სარეგისტრაციო დახლების მოწყობა. ასევე ემატება საპასპორტო კონტროლის ჭიხურები, როგორც გაფრენის, ისე მოფრენის დარბაზში. დასკვნის ფაზაში აეროდრომზე ავიახომალდების სადგომების გაფართოების სამუშაოებიც, რის შემდეგაც უკვე აეროპორტი ერთდროულად 10 სხვადასხვა ტიპის ავიახომალდს მოემსახურება. ბათუმის საერთაშორისო აეროპორტის მაქსიმალური გამტარუნარიანობა 500,000 მგზავრია. გასულ წელს აეროპორტი 450,000 მგზავრს მოემსახურა. თეთრი წყაროს რაიონში სოფელ ასურეთში გერმანული კულტურის არქიტექტურული ძეგლების აღდგენაზე 2,100,000 დაიხარჯება. სამუშაოების შესყიდვის მიზნით კი მუნიციპალური განვითარების ფონდმა ტენდერი გამოაცხადა. პროექტის ფარგლებში რეაბილიტაცია, მე-19 საუკუნის გერმანულ ეკლესიას ჩაუტარდება, ასევე საცხოვრებელ სახლებს და სასაფლაოსაც. თეთრი წყაროს რაიონში გერმანელი კოლონისტები მე-19 საუკუნის დასაწყისში დასახლდნენ და გერმანული დასახლება სოფელი ელიზაბეტალი შექმნეს. დღევანდელი ასურეთი გერმანული სოფლის აღდგენა რეაბილიტაციის პროექტი 2016 წელს არის დაწყებული და მისი მიზანია მემკვიდრეობის შენარჩუნებასა და მისი ტურისტული პოტენციალის ათვისება მოხდეს. მთავრობამ ბაკურიანში ცენტრალური პარკის მიმდებარედ 5,753 კვადრატული მეტრის ტერიტორიის განაშენიანების რეგულირების გეგმა დაამტკიცა, რომლის მიხედვითაც ამ ტერიტორიაზე მრავალფუნქციური სასტუმრო კომპლექსი უნდა აშენდეს. პროექტის ფარგლებში გათვალისწინებულია 3-სართულიანი სასტუმროს მშენებლობა, ასევე 2 და 1 სართულიანი საბაგირო გზის დამხმარე მულტიფუნქციური შენობების მშენებლობა. ამ ტერიტორიაზე მდებარეობს შესაბამისად ეს ინფრასტრუქტურა და მისი მოწყობა უახლოეს მომავალში მოხდება. პრემიერ-მინისტრმა და მსოფლიოში ცნობილმა მთამსვლელმა რაინოლდ მესნერმა კავკასიის მთის ცენტრის პროექტის დეტალებზე იმსჯელეს. კავკასიის მთის ცენტრის მშენებლობა სვანეთში, კერძოდ კი მესტიაში, ზურულდზე იგეგმება. მსოფლიოში ცნობილმა მთამსვლელმა კავკასიის მთის ცენტრის შექმნის შესახებ გადაწყვეტილება ჯერ კიდევ 2017 წლის ივლისში მიიღო. პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის შემდეგ ის წლებია იტალიის ალპებში მთის მუზეუმების ქსელს ავითარებს და კავკასიის მთის ცენტრი სწორედ ამ ქსელის შემადგენელი ნაწილი გახდება. ევროპის მასშტაბით ყველა მუზეუმში მისული სტუმარი მიიღებს ინფორმაციას მესტიის შესახებ და სვანეთის შესახებ და საქართველოს შესახებ. ეს არის ძალიან დიდი შესაძლებლობა ტურიზმის შემდგომი განვითარების საქართველოში. ეს იქნება ერთ-ერთი მართლაც და საჩვენებელი ადგილი მთელ საქართველოში და მთელ რეგიონში და დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება უდიდესი ბიძგი მთის ტურიზმის განვითარებისთვის. მესტიაში ცენტრიდან აეროპორტამდე მისასვლელი 800 მეტრიანი გზის მონაკვეთის შეკეთება კი ტენდერით არავინ ისურვა, ამიტომ საგზაო დეპარტამენტმა შესყიდვების სააგენტოსგან გამარტივებული შესყიდვის უფლება მოიპოვა. გზის შეკეთება 621,000 ლარი დაჯდება. დეპარტამენტმა ამ მოთხოვნის საფუძვლად ღონისძიების შეუფერხებელ ვადებში ჩატარება დაასახელა. ლოტზე ტენდერი წელს 2-ჯერ გამოცხადდა, თუმცა მასში მონაწილეობის სურვილი არავის დაუფიქსირებია. საგზაო დეპარტამენტში შიშობენ, რომ მესამე ჯერზეც ტენდერის უშედეგოდ დასრულება გზის შეკეთებას კლიმატური პირობების გამო შეაფერხებდა. მესტიის ცენტრი აეროპორტი წრნიაშას საავტომობილო გზის 800 მეტრიანი მონაკვეთის შეკეთება მთავრობის განკარგულებით გზების დეპარტამენტს ჯერ კიდევ 2017 წლის ივნისში დაევალა, თუმცა რეგიონის კლიმატური პირობების მიზეზით სამუშაოები 2018 წლისათვის გადაიდო. ახლა კი იმავე კლიმატური პირობების გამო დეპარტამენტი უკვე გამარტივებული შესყიდვის უფლებით ისარგებლებს.
საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ხელმძღვანელებმა სატენდერო პირობებში შესატანი ცვლილებების შესახებ კონტრაქტორი ორგანიზაციებისათვის ღია კარის დღე გამართეს. ამ ღონისძიების ფარგლებში დეპარტამენტის წარმომადგენლებმა კონტრაქტორებს სახელმწიფო ბიუჯეტით დაფინანსებული 83,835,500 ლარის ღირებულების 17 პროექტი წინასწარ ტენდერის გამოცხადებამდე გააცნეს. პროექტებზე ტენდერები მაისის ბოლომდე უკვე ეტაპობრივად გამოცხადება. კომპანიებს კი თავის მხრივ ჰქონდათ საშუალება, რომ წინასწარ გასცნობოდნენ პროექტის შესახებ დეტალურ ინფორმაციას და სატენდერო პირობებს. კონტრაქტორ ორგანიზაციებს ასევე გააცნეს ინფორმაცია სახელმწიფო ბიუჯეტით დაფინანსებული პროექტების სატენდერო პირობებში შესატანი ცვლილებების შესახებაც. ცვლილებები ბარიერების მინიმუმამდე დაყვანას, დავების განხილვის საბჭოს რეკომენდაციებს, ტექნიკურ და კვალიფიკაციის დამადასტურებელ მოთხოვნებს შეეხება. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო საქართველოს აეროპორტების გაერთიანება კი ინტერესთა გამოხატვის საშუალებით იწვევს ყველა იმ პირს, რომელიც დაინტერესებულია ქუთაისის დავით აღმაშენებლის საერთაშორისო აეროპორტში მგზავრებს სატრანსპორტო საშუალებებით მოემსახუროს. უწყებაში განმარტავენ, რომ წინა წლებისგან განსხვავებით წელს საქართველოს აეროპორტების გაერთიანება მგზავრთა გადაყვანის ექსკლუზიურ უფლებას ერთ კონკრეტულ პირს არ მიანიჭებს. ამის მიზეზი აეროპორტებში გაზრდილი მგზავრთნაკადი და მუდმივად მზარდი ახალი მიმართულებებია. სწორედ აქედან გამომდინარე, ინტერესის გამოხატვა შეუძლია ყველა იმ ოპერატორს, ვინც დაინტერესებულია საქართველოს სხვადასხვა ქალაქებიდან ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის მიმართულებით და პირიქით მგზავრები გადაიყვანოს. ინტერესის გამოხატვა შეუძლია ყველა იმ პირს, რომელიც აკმაყოფილებს საქართველოს აეროპორტების გაერთიანების მიერ დადგენილ მოთხოვნებს. საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს მიერ უძრავი ქონების რეგისტრაციისას ბლოკჩეინ ტექნოლოგიის გამოყენების შესახებ კი მოხსენება დუბაიში გამართულ მომავლის ბლოკჩეინ სამიტზე მოხდა. საჯარო რეესტრის წარმომადგენლებმა უძრავი ქონების სარეგისტრაციო წარმოებაში ბლოკჩეინის ტექნოლოგიის გამოყენების გამოცდილებაზე და პროექტის სარგებლის შესახებ დეტალურად ისაუბრეს. საქართველო არის პირველი ქვეყანა მსოფლიოში, რომელმაც უძრავი ქონების სარეგისტრაციო წარმოებაში ბლოკჩეინის ტექნოლოგია წარმატებით დანერგა. ბლოკჩეინში ინტეგრირება უძრავ ქონებასთან დაკავშირებულ სარეგისტრაციო ტრანზაქციებს კიდევ უფრო მეტად დაცულს, მსოფლიო მასშტაბით ხელმისაწვდომს და გამჭვირვალეს ხდის. სამიტზე საჯარო რეესტრის წარმომადგენლებმა უძრავ ქონებაზე სარეგისტრაციო წარმოებაში ბლოკჩეინის დანერგვის პროექტის სამომავლო გეგმებზეც ისაუბრეს. საქართველოში კი ბიტკოინ ბანკომატი გაიხსნა, რომელიც TPS-მა წარმოადგინა მომხმარებელს კრიპტოვალუტის გადაცვლა უკვე ნახტ ფულზე სწორედ ბანკომატით შეუძლია. ანგარიშის იდენტიფიცირებისათვის მხოლოდ მობილური ტელეფონის ნომერი და ქვითარია საჭირო. რის შემდეგაც რამდენიმე წუთში კრიპტოვალუტა უკვე ეროვნულ ვალუტაში კონვერტირდება. ჯერჯერობით კომპანიას ორი ტერმინალი აქვს გახსნილი კოსტავას 71-ში და დადიანის 12 ნომერში. კრიპტოვალუტების ჯამური კაპიტალიზაცია ისე შეგახსენებთ, რომ ამ დროისათვის თითქმის 9 ტრილიონია 448 მილიარდ დოლარს შეადგენს. ბიტკოინის ამ შემთხვევაში არის 9617 ფასი, ეთერიუმის ღირებულება კი 770 დოლარია. რიპლის შეძენა დაახლოებით 88 ცენტად არის შესაძლებელი. კრიპტოვალუტებით წარმოებული ოპერაციებიდან მიღებული შემოსავლები კი აზერბაიჯანის ტერიტორიაზე დაიბეგრება. მის შესახებ განცხადება თავად აზერბაიჯანის გადასახადების სამინისტროს საგადასახადო პოლიტიკის და სტრატეგიული კვლევების დეპარტამენტის დირექტორის მოადგილემ ბაქოს მეორე საფინანსო და საინვესტიციო ფორუმზე გააკეთა. კრიპტოვალუტით წარმოებული ოპერაციებიდან მიღებული შემოსავალი აზერბაიჯანში იბეგრება. იურიდიული პირები ამ შემთხვევაში მოგების გადასახადით, ხოლო ფიზიკური პირები საშემოსავლო გადასახადით იბეგრებიან. თუ ვინმე შეიძინა კრიპტოვალუტა და შემდეგ უფრო ძვირად გაყიდა, ეს ნიშნავს, რომ შემოსავალი მიიღო და შესაბამისად ის დაბეგვრას დაექვემდებარება, ამბობს მაღალჩინოსანი. აზერბაიჯანში კრიპტოვალუტით ვაჭრობის მოცულობის რეკორდული ზრდა 2017 წლის მაისი-დეკემბრის პერიოდში დაფიქსირდა. ახლა ტრადიციულ ვალუტებს დაუბრუნდებით, ოღონდ გიორგის დახმარებით და გაგოცნობს სავალუტო მიმოხილვას.
მოკლე ამბებით, საკმაოდ ბანკთა შორისი ვაჭრობის შედეგად დოლარი არის გაუფასურებული ამ შემთხვევაში ლართან მიმართებაში 2 ლარი და 45 თეთრი ღირს. მე ვატყობ ტენდენციას ბაზრის დაკვირვებიდან გამომდინარე, რომ ლარი კიდევ უფრო გამყარდება დოლართან მიმართებაში 2 და 53-ს, 2 და 54-ს ნახავდით გადამცვლელ პუნქტებში დოლარის ფასს 3 ლარიან ნიშნულს არც ევროს ფასი მიუახლოვდა 2 ლარი და 91 თეთრი ღირს თურქული ლირა 57 თეთრად ფასობს გაუფასურებულია სხვათა შორის ფუნტ სტერლინგიც 3 ლარად და 33 თეთრად შეგიძლიათ მისი შეძენა არაფერი განსაკუთრებული არ მაქვს სათქმელი მას შემდეგ რაც დაკვირვება დავიწყეთ საქართველოს საფონდო ბირჟაზე პირველად მოხდა რომ არც არასაბირჟო გარიგებები არ განხორციელებულა და არც სავაჭრო სესიების დროს შეუწუხებია ვინმეს თავი. ერთადერთი სიახლე რაც ბოლო 1 კვირის განმავლობაში მოხდა ეს საფონდო ბირჟის კაპიტალიზაციაა რომელიც 2.5 მილიარდ ლარამდე შემცირდა და ბირჟის ინდექსი JSX-ი 194 პუნქტამდე დაეცა. აქ დავტოვოთ სავალუტო მიმოხილვა და გადავინაცვლოთ უკვე ამინდის პროგნოზისკენ, რომელსაც ტრადიციულად ანაწარმოგვიდგენს გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციაზე დაყრდნობით და ჩვენს არაჩვეულებრივ პარტნიორებთან ერთად. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამდენ დღე ვანონსებდით წვიმიან დღეს, თუმცა მე მგონი აი მოვიდათ, რომ როდესაც საქართველოს ზოგიერთ რეგიონში ნამდვილად ნალექი იქნება და მომდევნო დღეებში წვიმასაც შეიძლება ველოდოთ. გარემოს ეროვნული სააგენტო კი გვატყობინებს, რომ დღევანდელ დღესთან დაკავშირებით ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებაა მოსალოდნელი. ზოგან იქნება ხანმოკლე წვიმათან ელჭექით იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულებით ქარიც. სოხუმში 27 გრადუსი იქნება და იწვიმებს ელჭექთან ერთად. ბათუმში უმეტესად უნალექო დღე გველოდებოდა 27 გრადუსი ისევ როგორც ქობულეთში. ფოთში დღის განმავლობაში კიდევ უფრო მეტი იქნება ტემპერატურული მაჩვენებელი და 29 გრადუსი დაფიქსირდება. ქუთაისში კი 31 გრადუსია მოსალოდნელი. ზუგდიდში მცირე წვიმა ელჭექით იქნება და 29 გრადუსი მაქსიმალური ტემპერატურა. ოზურგეთში 30 გრადუსი ონშიც იწვიმებს და ელჭექის ფონზე 28 გრადუსაც მიაღწევს დღის განმავლობაში ტემპერატურა. გორში 29 გრადუსი იქნება და აქაც ხანმოკლე წვიმა ელჭექით არის ნავარაუდები, ისევ როგორც ცხინვალში, ოღონდ ამ შემთხვევაში მაქსიმალური ტემპერატურა 28 გრადუსია. მარნეულში ასევე შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით და 29 გრადუსი დაფიქსირდება. ანალოგიური ამინდი იქნება დღის განმავლობაში რუსთავშიც. ახალციხეში ხანმოკლე წვიმას და ელჭექს ელოდებიან, ოღონდ აქ 24 გრადუსია მოსალოდნელი, ბორჯომში 25 გრადუსი იქნება წვიმის ფონზე, ბაკურიანში 20 აქაც იწვიმებს და ახალქალაქშიც 20 გრადუსი იქნება და ხანმოკლე წვიმა. სტეფანწმინდაში 18 გრადუსი დაფიქსირდება და აქაც წვიმიანი ამინდი გველოდება. თელავში იქნება ხანმოკლე წვიმა ელჭექით, თუმცა დღის განმავლობაში შედარებით მაღალი ტემპერატურა 27 გრადუსი დაფიქსირდება. დედაქალაქს რაც შეეხება, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს. შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმაც ელჭექით, იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში 29 გრადუსს მიაღწევს. ჩვენ კიდევ ერთხელ გვექნება ანა ახლა საშუალება ვნახოთ რა გველის საკმაოდ საინტერესო დღევანდელ საქმიან დილაში წინ ტრადიციულად საინტერესო ეთერი არის მთელი დღის განმავლობაში ტეპირველის საინფორმაციო სამსახური და მისი პოლიტიკური ეთერების წამყვანები ამზადებენ თქვენთვის ძალიან საინტერესო ეთერებს, თუმცა მანამდე საქმიანი დილა და შემდგომ ქალების ნარატივია გვანცალაღიძესთან ერთად. კიდევ ერთხელ ვნახოთ რა არის დღეს საინტერესო საქმიანი დილაში და სულ მალე უკვე დაგიბრუნდებით სტუმრებთან ერთად. დილას საქმიანად იწყებენ სანდრო კანდელაკი, დავით ჩეჩელაშვილი, მარიამ ჩახვაშვილი, ელიტ მოტორსის შეჯიბრის ორგანიზატორები და გამარჯვებულები, დავით ბოტკოველი, ელენე ჩომახიძის სტუმრები იქნებიან გიორგი მშვენიერაძე და გიორგი ტურაზაშვილი. ვარდების თუ რესპუბლიკის მოედანი, თბილისის მთავრობის გადაწყვეტილებამდე ემილ ავდალიანი ისტორიული ადგილის ამბით გვიერთდება. დილა საქმიანია ტეპირველზე.
მეწარმოებით დაინტერესებულ ახალგაზრდებს და არა მხოლოდ ახალგაზრდებს 18-29 ივნის არაჩვეულებრივი შესაძლებლობა ექნებათ კიმბერლი დევის კინგის სატრენინგო კურსს დაესწრონ. თუ ჯერ ვერ მივხვდით ამ ერთწინებაში რა შესაძლებლობა იგულისხმება, მოკლედ განვარტო, სანამ სტუმრებს წარუადგენ. სოფლიოში ყოველწლიურად 100 მილიონი ახალი სტარტაპი იქმნება და ამ რაოდენობიდან მხოლოდ ძალიან მცირე რაოდენობა თუ აღწევს წარმატებას. წარმატებლობის პირველი მიზეზი კი არასწორი გადაწყვეტილებები, თეორიული და პრაქტიკული ცოდნის არქონაა. კიმბერლი დევის კინგის ტრენინგი კი დაეხმარება მსურველებს იდეის სწრაფად ფორმირებას და ბიზნეს მოდელის ჩამოყალიბებაში. მოკლედ, მას მისლობთ სტუმრებს სანდრო კანდილაკი, ფაბლაბ ილიანის მენეჯერი, დავით ჩეჩელაშვილი, ილიანის ტექნოლოგიების კომერციალიზაციის ექსპერტი არიან საქმიანი დილისმულები და ისინი უფრო დეტალურად გვეტყვიან, რა მნიშვნელობა აქვს ასეთ ტრენინგებს და მით უმეტეს მათთვის, ვინც დაინტერესებულია, რომ ახალი სტარტაპი, რომელზეც ის მუშაობს, კიდევ უფრო წარმატებული იყოს. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისათვის. მშვიდობის, დავით, სანდრო, მოგესალმებით. მოდი ახსნათ ცოტა უფრო მეტი რეალურად რას უყრით. ჯერ კიდევ მაისის გარიჟრაზე საფუძველს საიმისოდ, რომ ივნისის ბოლოს იქნება საკმაოდ საინტერესო ღონისძიება. მანამდე ბევრჯერ მოგიწევს გამოჩენა ეჭვი მაქვს, მაგრამ მოდით ჯერჯერობით ამ თემაზე ვისაუბროთ. მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. კიმბერლი დეივის კინგის ასე ვთქვათ, მთავარი საქართველოს ჩამოსვლის მიზეზია ის არის ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის, ამერიკის საელჩოს და სან-დიეგოს სამეწარმეო ცენტრის, ლევინის ცენტრის ერთობლივი პროექტი, რომელიც გულისხმობს მეწარმოებით დაინტერესებული ადამიანებისთვის კონკრეტული ცოდნის მიცემას. ზოგადად, როგორც თქვენ ახსენეთ, პრობლემა როგორც საქართველოში, ასევე მსოფლიოში არის ის, რომ სამწუხაროდ არსებობს, ასე ვთქვათ, კარგი ცოდნა იმის, რომ და გამოცდილება საქართველოში, რომ მოხდეს გაზიარება თუ რა არის საჭირო, როდესაც გაქვს იდეა და გსურს რომ შექმნა გლობალური სტარტაპი. შესაბამისად, ამ ტრენინგის მიზანია ნებისმიერ დაინტერესებულ ადამიანს, ვისაც აქვს ინოვაციური იდეა, აქვს მისწრაფება იმისთვის, რომ შექმნას რაღაც გლობალურ ბაზარზე ორიენტირებული სტარტაპი, რომელიც შეცვლის მომავალში სამყაროს. ჩვენ მივცეთ შესაძლებლობა გაიაროს ერთკვირიანი ტრენინგი, რომელიც მას მისცემს ცოდნას იმაში, თუ როგორ შეიძლება იდეის სწორი გენერირება, როგორ შეიძლება იდეის ვალიდაცია, როგორ შეიძლება მომხმარებლის განსაზღვრა, როგორ უნდა შექმნას თავის სტარტაპის ბიზნეს მოდელი, რომელიც სწორ შემოსავალს მოუტანს მას, როგორ უნდა მოახდინოს სტარტაპმა დაბალი, ასე ვთქვათ, ბიუჯეტის ფარგლებში სწორი კომუნიკაცია და როგორ შეძლებს რაც ყველაზე მთავარია ეგრეთ წოდებული ფანდინგის აღებას. და თუ არა შენ ჩამონათვალე ფაქტიურად მთავარი განსაზღვრელი იმისა, რომ სტარტაპები მაქსიმალურად წარმატებულნი იყვნენ და ამისი რაღაც განსაკუთრებული ხარისხი აქვს, თქვათ, ამ ტრენინგიდან გამომდინარე. ზუსტად მიზანიც ეგ არის. პრობლემა რაც და ზოგადად სტატისტიკის თუ შევხედავთ, უმეტესად არის ის, რომ ისინი იღებენ არასწორ გადაწყვეტილებას. და ეს გადაწყვეტილება მოდის არცოდნიდან და იმ გამოსვლების არ ქონდა, რაც თვითონ ჩვენ ქვეყანას ამ მიმართულებით არ გააჩნია, იმიტომ რომ ზოგადად ინოვაციური ბიზნესის მიმართულებით საქართველოში ყველაფერს ეხა ვიწყებთ. ამიტომ საჭიროა სწორი გამოცდილება, სწორი ცოდნის, ასე ვთქვათ, აკუმულირება ჩვენს ახალგაზრდებში, რათა ამ ცოდნის გადაცემა მერე მოხდეს ერთმანეთზე. იქიდან გამომდინარე, რომ ილიანის თვითონაც არ უჭირს სტარტაპები და ძალიან ბევრი საინტერესო იდეის შესახებ თქვენგანაც მოგვისმენია და ვინც თვალს ადევნებს ძალიან ბევრი გაუგია. ალბათ შევსება ამ ტრენინგის არ გაგიჭირდებათ, მაგრამ მაინც ვისთვის არის ეს ტრენინგი, ვის შეუძლია დასწრება, ცოტა მეტი ინფორმაციული ნაწილიც რომ გავცეთ. ნებისმიერ ადამიანს ასაკს არ ზღუდავთ, იმიტომ რომ ეგრეთ წოდებული ანტრეპრენერები და მეწარმეები, რომლებიც ორიენტირებულები არიან სამყაროს შეცვლაზე, მათთვის ასაკის შეზღუდვა, ასე ვთქვათ, არასწორია. რა პირობებს უნდა აკმაყოფილებლად? თავარი არის, რომ მათ ქონდეთ мотиваცია და სურვილი იმის, რომ მიიღონ ეს კონკრეტული ცოდნა და შესაბამისად ქონდეთ გააზრებული თუ რა შეიძლება ამ ცოდნის გამოყენება და რეალურად ამ ცოდნის გაცემამ და გამოიწვიოს ის, რომ ისინი ამ ცოდნას რაღაცაში გამოიყენებენ. მეორე არის ის, რომ უნდა ქონდეს რაღაც დონით და იცოდეს საკომუნიკაციო ინგლისური ენა, იმიტომ რომ ტრენინგ კურსი მოითხოვს ინგლისურ ენის ცოდნას და შესაბამისად მათი ჩართულობა იქნება ძალიან დიდი, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ინტერაქციული ტრენერიდან გამომდინარე, რომელსაც არ ვიცი უსაზღვროდ დიდი გამოცდილება გააჩნია და არ ვიცი საქართველოს ძალიან იშვიათია ესეთი ექსპერტების ჩამოსვლა და მეორე არის ის, რომ უნდა სურდეს, ასე ვთქვათ, თავის რეალიზება და უნდა სურდეს, რომ მიღებულ ცოდნას მოახმარს თავის იდეას და ამ იდეით შეცვლის რაღაცას. სანდრო, ანას ნათქვამს გავაგრძელებ, რომ ილიანის მიმდინარეშიც აქვს საკმაოდ ბევრი და კარგად ნაზრუნი ცდელობები კომერციალიზაციაზე, იგივე ფაბლაბის და ბევრი სხვა მიმართულება ამის დასტურია.
და მე კიდევ ერთხელ მივესალმები დავით ჩეჩელაშვილს, რომელიც ილეონის ტექნოლოგიების კომერციალიზაციის ექსპერტია. ნიშნავს თუ არა, დავით, ეს პოზიცია, ამ შემთხვევაში და ტრეინინგზე მე გადავიდეთ, რომ ილეონიში არის არა მარტო სამოტივაციო კერა, არამედ ადამიანების ჯგუფი, რომლებიც მინიმუმამდე დაიყვანენ იმ ძალიან მაღალ ალბათობას იდეის არასწორად განვითარების. ამაზე გული ნურავის ნუ დაწყდება. სტარტაპების ბუნება არის ზუსტად ასეთი, მაგრამ ის რომ თანხების მოზიდვა უფრო სწორად მოხდეს და იდეა სწორად განვითარდეს, ამისათვის იქ საკმაოდ საინტერესო გუნდი შეიყარეთ. შეიძლება მეტი ამასთან დაკავშირებით. ზუსტად ასეა. იმისათვის რომ ალბათობა რომელიც ძალიან პატარა ალბათობა რომ სტარტაპმა მით უმეტეს გლობალურად ორიენტირებულ სტარტაპმა მიაღწიოს წარმატებას დაახლოებით 3%-ია და ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის რომ ეს ალბათობა ავწიოთ მაგალითად 5%-მდე 6%-მდე მაინც პატარა რჩება, მაგრამ რაც უფრო მეტი ცოდნა აქვთ თავიდანვე მით უფრო იზრდება ეს ალბათობა. არის მიმცემი რეალურად ერთკვირიანი თუნდაც ტრენინგ კურსი ამ შესაძლებლობის, ვინც არ უნდა იყოს ტრენერი, ხო ნამდვილად ჩვენ არ ვაყენებთ ვთქვათ იმ მასშტაბებს რომელზეც ახლა ვსაუბრობთ, მაგრამ რა მნიშვნელობა, ანუ არ გულისხმობ რომ ერთი ადამიანი ერთი კვირის განმავლობაში შეიძლება ამას წყვეტდეს რეალურად რას ცulis ეს ერთი კვირა იმ ადამიანებში, რომლებიც თქვა სრულს გამოთქვამენ, რომ ამ ტრენინგ კურსში მიიღონ მონაწილეობა. ძალიან კაი შეკითხვაა და ეს თითქოს ჩანს, რომ დიდი დრო არ არის ორკვირიანი ტრეინინგია, მაგრამ ის გააჩნია როგორი ადამიანი ჩამოდის. Pirveli დეივისს აქვს დიდი გამოცდილება, ერთი უნიკალური ექსპერიენსია აქვს სტანფორდის engineering degree აქვს და MBA აქვს ჰარვარდიდან. და მე გამოცდილება აქვს როგორც venture capitalist-ის, ანუ სარისკო კაპიტალის გამოცდილება აქვს. ამიტომ დაანახავს ამ სტარტაპებს სხვა კუთხეს. რა კუთხეს მოელოდება არა დაუშვათ კლიენტი მაგათი, არამედ ის ხალხი, რომელიც ფულს ძლებს ამ სტარტაპში, რაც მნიშვნელოვანია. მეორე დიდი მომენტია ის, რომ ჩვენ ლაპარაკობთ აქ სტარტაპზე, აქ საქართველოს ცოტა სხვანაირი გაგებაა და სტარტაპი გლობალური ბაზარზე რობიდი სტარტაპი და არც ისე ბევრი სპეციალისტი ჩამოდის ისეთი, რომელიც დაეხმარება და თანასამაგრად ის ინტენსიური ტრეინინგი იქნება საკმაოდ და მე მგონი დიდი სარგებლობა იქნება. ხო, არის სტარტაპების მთავარი პრობლემა საქართველოში, რომ ისინი ხედვიდან გამომდინარე არ უყურებენ გლობალურად. ხო, დიდი პრობლემა და ჩვენ აქცენტი გვაქვს ზუსტად დიდი იდეებზე, Pirveli ინსტრუქცია. მაინტერესებდა ამ Pirveli დევისის მთავარი დანიშნულებაც ალბათ ეს. დანიშნულება ინსტრუქცია აქვს, რომ დიდი იდეებზე აქცენტი გააკეთოს დიდი იდეებზე, თითქოს ამბიცია არის, თითქოს სურვილი არის, იდეებიც კარგია, ეხლა უმომრავს რაღაცას ჩვენს ვახარისხებთ ილეონიში, მაგრამ აქ გავიჭედეთ, აი რეზუმირების კითხვისთვის, აი ზღვარისად ცოდნაა ისევ ესა დავით Pirveli მილიონის გაკეთება ყველაზე ძნელია, ასე არის Pirveli success story ყველაზე ძნელია. ამიტომ ყველას მიზანი საქართველოში არის რომ Skype შეიქმნას, ანუ Skype-ს იმიტომ მაქვს რომ ესტონეთის მაგალითად მაინც მეზობელი ქვეყანაა და Pirveli Skype-ი რო შევქმნათ და მაშინ მე უკვე ადვილი იქნება. Viber-ის რომელთაც ბელარუსები იწონებენ ჩვენთან თავს და დღემდე მექა არის ერთ-ერთი რეგიონში იკავებს. მე მოდის ხოლმე აქედან, აი რო ეძახიან PayPal mafia, Skype mafia, მე ისინი აკეთებენ სტარტაპებს უკვე და ეჯერებაც გვიჭირს რომ ჩვენ შეგვიძლია მსოფლიო მასშტაბზე გავიდეთ. ფსიქოლოგიური პრობლემაც არის. 18-დან 29-ის ჩათვლით. სანდრო, მანამდე რა ტიპის აქტივობას მიმართავთ თქვენ? ამითი რეზუმირება რო გავაკეთოთ, საიმისოთ რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა მოგაკითხოთ, იმ კრიტერიუმებით რაც თქვენ ბრძანეთ, ინგლისურის ცოდნა, იდეები და ამ დაგვარი. მოხდება თუ არა თქვენი მხრიდან ან დავითის მხრიდან, ჯგუფის მხრიდან კიდევ გადარჩევა თუ უკვე ნებისმიერი ადამიანი შევა მანდ? 14 მაისამდე არის ასე ვთქვათ სარეგისტრაციო დრო და როდესაც ისინი დარეგისტრირდებიან, მოხდება ასე ვთქვათ დაშორტლისტება ამ ადამიანების პირველხარისხოვანი და ამის შემდეგ უკვე როგორც სტარტაპების შერჩევა ხდება ხოლმე, ეგრეთ წოდებულ pitch deck-ზე წარდგებიან, სადაც elevator pitch-ის ფორმატით წარადგენენ თავის თავს თავის იდეას და შესაბამისად ამ 3 წუთში, ამ შემთხვევაში 2-3 წუთი ექნებათ მათ ამისთვის, უნდა დაგვეჯერონ თუ რატომ უნდა ავიყვანოთ ისინი ამ შემთხვევაში. რა გუნდს გაჯერებთ ახლა ეს ჩვენ ილეონის გუნდი იქნება ალბათ. არა მარტო ილეონის გუნდი, ამერიკის საელჩოდან იქნება, ლავინის ცენტრიდან, ჯიტადან იქნება, ჟური შედგება, საკმაოდ დიდი ჟური იქნება და ჩვენ ვეძებთ ადამიანებს, რომლებიც ვიღაცა მითხრა კაი ტერმინი აქვს შერეკილები, ხო, კარგი გაგებით. ანუ ჩვენ არასტანდარტული ხალხი გვჭირდება, იმიტომ როგორც რო შეხედოთ
ვხედოთ ხო ვინ არიან ზუკენბერგები, ელონ მასკები. შენ სხვა შორის იმ თემაზე ჩვენ ვაპირებთ საუბარს ამ კვირაში შერეკილები არ არის ცუდი სახელი. ხო. რას წარმოდებები და გისურვებთ ყველა იმ სტარტაპს ვინც მონაწილეობს. სანდრო, მე მგონია რომ მაინც დაშორტლისტების შემდეგ რაღაცა აპდეიტ ინფორმაცია მივცეთ თუ შეიძლება. ჩვენ საქმიან საზოგადოებას. ურმესი მადლობა მობრძანებისთვის. სანდრო კანდელაკს, დავით ჩეჩელაშვილს სტუმრობდით. მე მათ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მემშვიდობები, თუმცა ამ თემასთან დაკავშირებით აუცილებლად კიდევ მოგაწვით შესაბამის ინფორმაციებს და ახლა კიდევ ერთი ამბავი გვაქვს, რომელიცაც მარიამ ადამიანთან ერთად გავშლით. ევროპაში ახალგაზრდების უმეტესობა საკუთარი პროფესიული კარიერის დასაწყისში სტაჟირების პროგრამებში ერთვება, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ პროგრამა თითქმის ყველა ევროპულ ქვეყანაში მორგებულია სწავლაზე, ტრენინგებსა თუ საჭირო უნარჩვევების ათვისებაზე. პროგრამის დასრულების შემდეგ კი უკვე პრაქტიკანტები სრულფასოვნად უერთდებიან შრომით ბაზარს და იწყებენ საკუთარ საქმეს. რით განსხვავდება ევროპაში სტაჟირება და რა პერსპექტივებს თავაზობენ კომპანიების სტუდენტებს საომავლოდ, ამაზე მარიამ ადამია გვერდება სასაუბროდ. მარიამ, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის. ან სტაჟირება როგორც წესი ახალგაზრდა თაობას ამზადებს შრომითი ბაზრისთვის და მომავალი პროფესიისათვის, რაც სამომავლო პერსპექტივაში მომგებიანი ხდება როგორც ქვეყნის ეკონომიკისთვის, ასევე თავად დასაქმების მსურველებისათვის. ამიტომაც სულ უფრო მეტი ევროპული ქვეყანა ერთვება და უწევს ორგანიზებას სტაჟირების ხარისხიან პროგრამებს, მათ შორის სასწავლო პროგრამების განვითარებაში ჩართულები არიან როგორც პროფესიული კავშირები, ასევე ბიზნესმენებიც. თუკი მაგალითად ევროპულ კომპანიებს გადავხედავთ, შეიძლება ითქვას, რომ დაახლოებით 4 მილიონამდე სტუდენტი შრომობს, ანუ გადის სტაჟირებას, თუმცა მათგან მხოლოდ 70% ახერხებს კონტრაქტის მოპოვებას. ცხადია, ისეთი კადრის აყვანა, რომელიც უშუალოდ ამ კომპანიაშია პროფესიულად გაზრდილი, იცის სამუშაო სპეციფიკა და შიდა სამზარეულო თავად კომპანიისთვისაც მომგებიანია, ვიდრე გარედან აყვანილი თანამშრომელი. კვლევების შედეგად კი დასტურდება, რომ ახალგაზრდა სტაჟიორთა მაღალი აქტივობა დაუსაქმებელ ადამიანებსაც უბიძგავთ იმავე გზას დაადგნენ და შედეგად ეს მოდელი ხელს უწყობს უმუშევრობის მნიშვნელოვან შემცირებას ქვეყანაში. საინტერესოა ისევ ევროპულ მაგალითზე დაყრდნობით, რომ განვიხილოთ უკვე რა მოეთხოვებათ და რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდნენ დამსაქმებლები, ვიდრე ისინი სტაჟიორებს აიყვანენ და ამ ტიპის პასუხისმგებლობას აიღებენ საკუთარ თავზე. ამ მოდელის ამოქმედება ეფექტიანი მხოლოდ იმ შემთხვევაშია, თუ კი გადაწყვეტილების მიმღები მხარი, ანუ დამსაქმებელი სტაჟირების ხარისხიან პროგრამას შესთავაზებს დაინტერესებულ პირებს. უპირველეს ყოვლისა კი სტაჟირება რეალურად უნდა ითვლებოდეს კარიერული ზრდის პირველ ნაბიჯად და არა ფუჭად და უსარგებლოდ დახარჯულ დროდ. ანუ გულისხმობ, რომ სტაჟირების პერიოდში პრაქტიკანტს მიეცეს კონკრეტული დავალებების შესრულების ვალდებულება. მკაფიოდ უნდა იყოს გაწერილი სწავლების პერიოდში მისი ამოცანები, ამავე დროს მნიშვნელოვანია უკვე პროფესიონალ თანამშრომლებთან ურთიერთობა და მათი მხარდაჭერა. კომპანიამ უნდა უზრუნველყოს სტაჟირების სტაჟიორის ტრენინგებზე დასწრება და საშუალება მისცეს მას გადაჭრას პრაქტიკული პრობლემებიც. ცხადია, ამ ყველაფრის განხორციელების პროცესში აუცილებლად უნდა იყოს ჩართული კომპანიებთან ერთად ხელისუფლების წარმომადგენლები, პროფესიული კავშირები თუ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები. მართალია, ამ კრიტერიუმებს ევროპის ქვეყნებს შორის უმრავლესობა აბსოლუტურად იზიარებს და ეთანხმებას, თუმცა სტაჟირების საუკეთესო მოდელს მაინც დანია გვთავაზობს, რაც გვაძლევს სტაჟირების პროგრამა. ამ კითხვაზე პასუხის მისაღებად ორ პრაქტიკანტ გოგოს გაგაცნობთ, დეტალები უკვე ვნახოთ ჩვენ სიუჟეტში. ეს 25 წლის სტუდენტი კირაა, რომელიც ბოლოს 3 წელია პრაქტიკას გადის და სწავლობს კოპენჰაგენში ერთ-ერთ კომპანიაში ვიზუალურ ნავიგაციაზე. პარალელურად თანამშრომლობს ვიზუალური კომუნიკაციის სფეროში მომუშავე კომპანიებთან და უძღვება სხვადასხვა პროექტებს. კირა პროგრამას ურთვეში ამთავრებს და უკვე მზად არის საკუთარი საქმიანობის დასაწყებად და შრომით ბაზარზე ოპერირებისათვის. სამომავლოდ კი არც საკუთარი ბიზნესის დაწყებას გამორიცხავს. ეს კი 23 წლის ოლივიაა, რომელიც ჯერ მხოლოდ 3 თვეა რაც სტაჟიორია, თუმცა საკუთარ გამოცდილებაზე საუბარი არც ახლაა ნაადრევი. ოლივია მომავალი მღებავია და საკუთარი ხელებით ალამაზებს ინტერიერს. ერთწლიანი სტაჟირების დასრულების შემდეგ კი შესაძლებლობა ექნება დასაქმდეს, იყოს თავისი საქმის პროფესიონალი და რაც მთავარია ჰქონდეს საკუთარი შემოსავალი. როგორც მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ექსპერტები განმარტავენ, მსგავსად დანიისა ყველა ქვეყანაში მსგავსი მოდელის დანერგვა წაახალისებს კვალიფიციური კადრების მოზიდვას ყველა სექტორში და გაზრდის დასაქმების უნარიან ადამიანთა რაოდენობას. განსაკუთრებით კი პოზიტიური იქნება შედეგი, თუ კი ამ მიმართულებით უფრო მეტი ახალგაზრდა ადამიანი დაინტერესდება და მოხერხდება პროცესებში ჩართვა არა მარტო სტუდენტების, არამედ მოსწავლეებისიც.
ალბათ უცხოარავის ის იქნება თუ ვიტყვი რომ დროთა განმავლობაში იცვლება შრომით ბაზარზე დამსაქმებელთა მოთხოვნები და უკვე პრიორიტეტული ხდება ციფრული ტექნოლოგიების მიმართ ცოდნისა და უნარების გაუმჯობესება. ეს კი უკვე იმ აუცილებელ კრიტერიუმებში შედის, რის დაკმაყოფილებასაც დამსაქმებლები ითხოვენ. კრიტიკულ აზროვნებასთან, გუნდურ მუშაობასთან, ინფორმაციის აქტიურად მიღება გავრცელებასთან ერთად. ამიტომაც სტაჟირების პროგრამა ხდება დღითიდღე მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ უნივერსიტეტის დასრულების შემდეგ ახალგაზრდები მზად იყვნენ შრომით ბაზარზე შესასვლელად და გარკვეული გამოცდილება დაგროვებულების სრულყოფილად დასაქმნელ კომპანიებში. მადლობა მარიამ ადამიანს ძალიან საინტერესო მიმოხილვისათვის და მოკლედ წარმოდგენილი ძალიან საინტერესო ინფორმაციისათვის. მცირე სარეკლამო პაუზა გულდება საქმიანი დილის ეთერში ახლა და ბიზნეს სიახლეებით სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტის პასუხები კერძო სექტორის პრეტენზიებზე და მუხრუჭის განმარტება მადაზე მოსული ბანკებისთვის. საქართველოს მასშტაბით მეთხევეები გაერთიანებას და რძის პროდუქტების ერთი ბრენდის ქვეშ წარმოებასაც გეგმავენ. აგროლეინი წელს ორჯერ მეტი მოცვის და ჟოლოს გადამუშავებას გეგმავს. ყველას კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს საქმიანი დილა არის. ვაუწყებლობთ TV Pirveli-ზე და შეგახსენებთ, რომ დღეიდან 7 მაისიდან კომერციული ბანკებისთვის ეროვნული ბანკის ახალი რეგულაციები ამოქმედდება. კერძოდ ეროვნული ბანკის ახალი წესებით 2018 წლის 7 მაისიდან ბანკებს მომხმარებელთა გადამხდელ უნარიანობის სრულფასოვანი ანალიზის გარეშე სესხების გაცემა ეზღუდებათ. ასეთი სესხების საერთო თანხა არ უნდა აღემატებოდეს კომერციული ბანკის საზედამხედველო კაპიტალის 25%-ს. ამასთან ეროვნული ბანკის ინფორმაციით სესხების გადამხდელ უნარიანობის სრულფასოვანი ანალიზის გარეშე უძრავი ქონებით უზრუნველყოფილი სესხების საერთო თანხა არ უნდა აღემატებოდეს ბანკის საზედამხედველო კაპიტალის 15%-ს. ასევე სესხის გაცემის სესხის უზრუნველყოფის კოეფიციენტი საუბარია value ratio-ზე, ანუ loan to value ratio არ უნდა იყოს 50%-ზე მეტი. სების განმარტებით შემოსავლის დადასტურების გარეშე საცალო სესხების გაცემის мотиваციის შემცირება ხელშეუწყობს საკრედიტო სტანდარტების გაუმჯობესებას საბანკო სექტორში, კომერციული ბანკების საკრედიტო პორტფელის და პორტფელების მთლიანად ხარისხის გაუმჯობესებას და სოციალური პასუხისმგებლობის მქონე საკრედიტო ურთიერთობების წახალისებას. ნახოთ, დავაკვირდებით. PMG აქ არის, აგრძელებს ამ თემის და ბევრი სხვა თემის მონიტორინგს, წინ უამრავი საინტერესო სიახლე გელით, რომელსაც ანა ლაპიაშვილი წარმოგიდგენთ. და ეროვნული ბანკის სიახლეებით ვაგრძელებთ ბიზნესამბებს. 2017 წელს მთავრობის საგარეო ვალის მომსახურებამ 272 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. ამის შესახებ ეროვნული ბანკის წლიურ ანგარიშში აღნიშნული. მათივე ინფორმაციით გასულ წელს სავალუტო ხარჯები იყო 230 მილიონი ამერიკული დოლარი. ამაში მოიაზრება საელჩოებისათვის, თავდაცვისათვის და ასე შემდეგ გაწეული ხარჯები. ამასთან ანგარიშში აღნიშნულია, რომ საქართველოს ეროვნული ბანკის საერთაშორისო რეზერვების დინამიკაზე 2017 წელსაც ტრადიციულად რამდენიმე ძირითადი ფაქტორი მოქმედებდა. საქართველოს ეროვნული ბანკის სავალუტო აუქციონები, მთავრობის ხარჯები და საერთაშორისო ორგანიზაციებიდან მიღებული კრედიტები და გრანტები. 2017 წლის განმავლობაში სავალუტო აუქციონებით ბანკის წმინდა შესყიდვებმა 129.8 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. ამავე დროს გალარების პროგრამის ფარგლებში ბანკმა 78 მილიონ 700.000 ამერიკული დოლარი მიაწოდა ბაზარს. გასული წლის განმავლობაში კი საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებიდან და დონორი სახელმწიფოებიდან სხვადასხვა პროგრამების და პროექტების დასაფინანსებლად მიღებული გრანტებისა და სესხების, მათ შორის საერთაშორისო სავალუტო ფონდის გაფართოებული მექანიზმის ფარგლებში მიღებული ტრანშების ჯამური რაოდენობა იყო 497 მილიონი ამერიკული დოლარის ტოლი. ყველა ორგანიზაცია, რომელიც კრედიტს გასცემს, ვალდებული იქნება ეროვნულ ბანკში რეგისტრაცია გაიაროს, ამბობს ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი მურთაზ გიკორია BMG-სთან. ის აღნიშნავს, რომ მსგავსი ვალდებულება კომპანიებს 2019 წლის 1 იანვრიდან ექნებათ. საცალო და კრედიტ მოსახლეობის ამ ქვეყანაში ვერც ერთი მხარე ვერ უგულებელყოფს იმ ფაქტს, რომ
ბანკი ხარ, ასე ვთქვათ, მიკროსაფინანსო თუ ნებისმიერი ორგანიზაცია, რომელიც მოსახლეობას ფულს აძლევ, რომ ეს პასუხისმგებლიანად უნდა გააკეთო. მოდი ამ პრინციპზე მე არ ამგონია ვინმე არსებობდეს, ვისაც ასე ვთქვათ, პრობლემა შეენიშნა ექნება. ერთი განცხადება მინდა გავაკეთო, რომ ხშირად ვისმენ მედიაში, რომ ეროვნულმა ბანკმა რაღაც ერთ დღეში და ერთ წამს რაღაცა აკრძალა და ჩვენ არ ვართ მათ ჩვენ. ძალიან სასიამოვნოა. კოეფიციენტს რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ 25%-ს კაპიტალიდან სესხების ლიმიტს, ჩვენ სექტორს შევთავაზეთ მნიშვნელოვანი ცვლილება, პასუხისმგებლიანი დაკრედიტების ჩარჩოთი, რომელსაც თქვით შევთანხმდით უწავა კონსულტაციები, ამას დაჭირდება 6-7 შეიძლება უფრო მეტი პერიოდიც, რომ დაბალანსებული, შეთანხმებული, ვთქვათ, მნიშვნელოვანი პრინციპები დავგეგმოთ. მაგრამ, როდესაც სექტორმა იცის, რომ ესეთი ცვლილება მზადდება, რომელმაც შეიძლება ასე ვთქვათ, გარკვეული გავლენა მოახდინოს მათ, ასე ვთქვათ, დაკრედიტების ზრდის ტემპებზე და ასე შემდეგ, გაჩნდა ცდუნება და სამწუხაროდ ეს გამოჩნდა მათ გეგმებში და მათ ქმედებებში, რომ აი ამ პერიოდში, როცა იცი, რომ გარკვეული ასე ვთქვათ, ქცევის წესები უნდა შეიცვალოს. არ ელოდებოდით, რომ ეს მოხდებოდა? ველოდებით, მაგიტომებრივია. და ზუსტად მაგიტომ შემოვიდა ეს ლიმიტი, რომ აი ამ პერიოდში არ ყოფილიყო, ასე ვთქვათ, ცდუნება, რომ ვინაიდან ესეთი რეგულაცია შემოდის, მოდი დაჩქარებული ტემპებით დავაგროვოთ ეს ტემპები. ამიტომ ვის მოუვლის, ესე ვთქვათ, ეს რეგულაცია? ეს ძალიან მარტივია, ეს რეგულაცია უვლის იმ ბანკებს, რომელსაც ძალიან მაღალი აქვთ წილი თავიანთ პროფილებში ესეთი სესხების და შედარებით, ასე ვთქვათ, აგრესიული ტემპი ჰქონდათ ზრდის. საქართველოს მასშტაბით მეთხევეები გაერთიანებას და თხის რძის პროდუქტების ერთი ბრენდის ქვეშ წარმოებას გეგმავენ. ამის შესახებ BMG-ს ანა მიქაძე ჩიკვაიძემ განუცხადა, რომელიც ყველის მკვლევარი და მწარმოებელია. ის განმარტავს, რომ მეთხევეთა კოოპერატივი იქმნება, რომელშიც საქართველოს მასშტაბით 20-მდე მეთხევე გაერთიანდება. შეიქმნება დიდი კოოპერატივი და ამ დროისათვის უკვე გაერთიანებულია რამდენიმე მეთხევე ამ პროექტში. ის აღნიშნავს, რომ უახლოეს მომავალში უკვე ვრცელი პრეზენტაცია მომზადდება სწორედ ამ გაერთიანებასთან დაკავშირებით. კოოპერატივი კი ერთი ბრენდის ქვეშ გამოუშვებს თხის რძის პროდუქტებს. წევრები გაერთიანებენ როგორც მიწას, ასევე თხის საკვებით წარმოებას და უნდა ვიცოდეთ ზუსტად რას ვაჭმევთ პირუტყვს. ანუ გვექნება ერთიანი საკვები ბაზა, ერთიანი სარეკლამო სისტემა, ბრენდი, იურიდიული და სააუდიტო მომსახურება, ანუ ყველაფერი საერთო. ავირჩევთ ერთ სოლიდურ საწარმოს, სადაც ჩვენივე რეცეპტით დავამზადებთ ყველს და ჩამოვასხამთ რძეს, ამბობს მიქაძე ჩიკვაიძე. კოოპერატივის პრეზენტაცია კი უკვე ახლო მომავალში გაიმართება. იბერია ფრუტსი წელს გლეხების და ფერმერებისგან უფრო მეტი ველური ვაშლის და კენკრის ჩაბარებას გეგმავს. კომპანიის დირექტორი კოტე ხურციძე BMG-სთან აცხადებს, რომ წელს უკვე 20%-ით მეტ პროდუქტს დაამზადებენ, რაც ბიოხილის და კენკრის გამოშვებით მიიღება და თითქმის მთლიანად გერმანიაში იყიდება. საწარმო დუშეთში, ჟინველში მდებარეობს და ნედლეულს შემგროვებლებისაგან იღებენ, რომლებიც დუშეთის, თიანეთის და ყაზბეგის მოსახლეობაა. ისინი ნედლეულს ადგილობრივ შემგროვებელ პუნქტებში აბარებენ, საიდანაც კომპანია უზრუნველყოფს მის საწარმოში ტრანსპორტირებას. გასულ წელს 200 ტონაზე მეტი პროდუქცია დამზადდა. წელს კი უფრო მეტის გადამუშავება იგეგმება. ეს დამოკიდებულია მოსახლეობაზეც თუ რამდენს მიაწვდიან. ნედლეული, რისგანაც პროდუქცია მზადდება 100%-ით ველური ხილი და კენკრა. ის ბიოლოგიურად სუფთა უნდა იყოს, ამიტომ მხოლოდ ველურ ბუნებაში გროვდება. მათ შორის ქაცვი, მოცვი, ასკილი, ველური ვაშლი, ძირტკბილა და სხვადასხვა მცენარეები. შეპესი აგროლეინი კი წელს ორჯერ მეტ მოცვს და ჟოლოს გადაამუშავებს, ესეც BMG-სთან კომპანიის დირექტორმა გიორგი ღვინიაშვილმა განაცხადა. გასულ წელს კომპანია 30 ტონა კენკრა გადაამუშავა, წელს ეს მოცულობა 60-70 ტონა იქნება. პლანტაცია გვაძლევს 60 ტონა კენკრას, წელს კი ფერმერებისგანაც ვაპირებთ მოსავლის შესყიდვას, მათთან აქტიურად ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს, განმარტავს ხელმძღვანელი. მისი თქმით, მიწა დიდი აქვთ, მაგრამ მოცვი მხოლოდ 6 ჰექტარზეა გაშენებული. ახლა 10 ჰექტარზე ქლიავის გაშენება მიმდინარეობს და მათი ამოცანაა, რომ სხვა პროდუქტების გადამუშავებაც მოხდეს, რადგან ჟოლოსა და მოცვის გადამუშავების სეზონი სულ 2 თვეა და მაისის შუა რიცხვებიდან ივლისის შუა რიცხვებამდე ხდება მხოლოდ. შესაბამისად, წელიწადის სხვადასხვა დრო რომ დატვირთული იყოს, საწარმო 3 პროდუქტს არჩევს, რომელიც წლის სხვადასხვა სეზონზე მოდის.
კომპანია RMG-ის წარმომადგენლებმა კი თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტში ჯვარას რეაბილიტირებული გზა მოინახულეს. RMG-ის აღმასრულებელი დირექტორი ადგილობრივ მოსახლეობასაც შეხვდა და მათგან სოფელში არსებული პრობლემები მოისმინა. გზაზე, რომელიც წლები ამორტიზებული იყო, საფარის მოსწორება, ინერტული მასალების დაყრა, გრეიდერით გასწორება და დატკეპნა მოხდა. ამას გარდა კომპანიის ინიციატივით გრეიდერით გასწორდა და გასუფთავდა ჯვარადან ფიტარეთის მონასტრისაკენ მიმავალი 12 კილომეტრიანი გზაც. ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელებაში ჯამში 52,000 ლარი დაიხარჯა. სარეაბილიტაციო სამუშაოები თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტის თანადაფინანსებით განხორციელდა. კომპანია RMG-ის მეშვეობით მოხდა სოფელ ჯვარას გზის კილომეტრნახევარიანი გზის რეაბილიტაცია, ასევე შესრულდა 12 კილომეტრიანი გზის გაწმენდითი სამუშაოები სოფელ ჯვარადან ფიტარეთის მიმართულებით. მისმა ჯამურმა ღირებულებამ შეადგინა 52,000 ლარზე მეტი, საიდანაც 90%-ზე მეტი დაფინანსება გაიღო ჩვენმა კომპანიამ. ასევე კომპანიის მენეჯმენტს ჰქონდა ძალიან კარგი შეხვედრა სოფელ ჯვარას წარმომადგენლებთან. ჩვენ გავიზიარეთ მათი ტკივილები, პრობლემები და ხედვები. შევთანხმდით, რომ ესეთი კარგი შეხვედრები კიდევ გაგრძელდება, შევთანხმდით რაღაც პროექტებზე. მე უკვე სოფელში ვცხოვრობ 11 წელია. ამ სოფელს ადრე პადუმანის ახლა ჯვარა ქვია. და პრობლემა იყო ყოველთვის გზა. სუბოქი მანქანების გავლა ძალიან ძნელია. ახლა მოვიდა ეს RMG-ის კომპანია, რომელმაც ეს გზა გააკეთა, მაგრამ აი ვერ ვიტყვი იმაზე ცუც რომ არ გააკეთეს თქვა. მადლობელი ვარ. ვარდების მოედანს შესაძლოა ძველი სახელწოდება რესპუბლიკის მოედანი დაუბრუნდეს. ამ საკითხზე თბილისის საკრებულოს იურიდიული კომისიის თავმჯდომარე თედო კობახიძემ საკრებულოს სახელმდებისა და სიმბოლიკის კომისიის თავმჯდომარეს ლია ჯახველაძეს მიმართვა გაუგზავნა. ამბობს სოციალურ ქსელშიც მოყვა მოსახლეობის მხრიდან აზრების გამოხატვა და არაერთგვარი ოპოზიციების დაფიქსირებაც. ემირ ავდალიანი კი პირველი რესპუბლიკის მოედნის ისტორიას მოგუყვება. დილა მშვიდობის დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ იმაზე, თუ როგორ იქნებოდა ყოფილი რესპუბლიკის მოედანი. სივრცე, რომელსაც თქვენ ხედავთ კადრში, 1983 წლამდე არ არსებობდა. ეს ტერიტორია ამ პერიოდამდე იყო გადატვირთული დიდი ფოსტის შენობით, ხოლო რუსთაველის გამზირი გრძელდებოდა იმ მიმართულებით, რომელსაც თქვენ ხედავთ ჩემგან მარჯვენა მხარეს. 1983 წლამდე ეს მოედანი ხევი იყო და მისი შევსება მოხდა არქიტექტორ ტონი კალანდარიშვილის მიერ. ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ მე-20 საუკუნის დასაწყისისთვის ეს ხევი ახლოს იყო იმ ნაგავსაყრელთან, რომელიც თბილისში საკმაოდ ცნობილი იყო, იმით რომ იმ ადგილას ზუსტად აშენდა თბილისისთვის ცნობილი მელი კაზარიანცის სახლი, რომელიც ზუსტად ჩემგან მარჯვენა მხარეს დგას. ტონი კალანდარიშვილის პროექტი საკმაოდ სარისკო იყო, რადგან საჭირო იყო საკმაოდ დიდი ხევის შევსება. და ჩვენ ვიცით, რომ დღევანდელი სახე ამ მოედნის ზუსტად იგივე არის, როგორც იყო ჩაფიქრებული არქიტექტორის მიერ. ჩემუკან არსებული სივრცე 1983 წლიდან იწოდებოდა როგორც რესპუბლიკის მოედანი. აღნიშნულ ტერიტორიას რამოდენიმეჯერ შეიცვალა სახელწოდება და დღეს მას ჰქვია ვარდების რევოლუციის მოედანი. საქმიანდილის დასაწყისშიც აღნიშნეთ, რომ გუშინ კახეთი მსოფლიო მარათონის Wing for Life World Run 2018-ის მასპინძელი იყო, რომელშიც სხვადასხვა ქვეყნებთან ერთად საქართველოსაც მიიღო მონაწილეობა. მიზანი იმ ადამიანების დახმარება გახდათ, რომლებსაც სამედიცინო და კლინიკური კვლევები სჭირდებათ ზურგის ტვინის სამკურნალოდ. ადგილზე თეკიტა მოტორსის გუნდთან ერთად ლევან თაღიაშვილიც იმყოფებოდა, რომლისგანაც გუშინდელი დღის საინტერესო დეტალებს შევიტყობთ. ირბინა თუ არა არ ვიცი, ამას უკვე გადაცემის მერე მოვიკითხავთ, მაგრამ სიუჟეტი ვნახოთ.
კახეთში 7000-მა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა საქველმოქმედო მარათონში, რომლის შემადგენლობასაც არც BMG-სა და TG Motorsის გუნდები გამოაგდნენ. ყველაზე მასშტაბური საქველმოქმედო ღონისძიება მსოფლიო სპორტის ისტორიაში მეხუთედ ჩატარდა. მასში მონაწილეობა უპრეცედენტო რაოდენობის ადამიანმა მიიღო. მათ შორის იყვნენ ყოფილი სპორტსმენები, მოხალისეები, ჯანსაღი ცხოვრების მოყვარულები და საჯარო თუ კერძო სექტორის წარმომადგენლები. TG როგორც მაღალი სოციალური პასუხისმგებლობის კომპანია უერთდება რა თქმა უნდა ამ გარბენს. დღეს ძალიან დიდი დღეა, ძალიან ლამაზი დღეა. 7000-მდე მონაწილე არის ფაქტობრივად, რაც ალბათ უპრეცედენტოა საქართველოს მასშტაბით და ჩვენი კომპანია 150 ადამიანამდეა, ასე ვთქვათ, წარმოდგენილი. დიდი იმედი გვაქვს, რა თქმა უნდა, რომელიღაც TG-ტელი, რა თქმა უნდა, გაიმარჯვებს. უფრო მეტი აქტიურობა მომავალ წელში, უფრო მეტი ჩართულობა ალბათ ძალიან კარგი იქნება არა მარტო ჩვენი ქვეყნისთვის, ზოგადად, რა თქმა უნდა, ადამიანებისთვის და ჩვენ დაუბრუნდით თქვენ სიცოცხლისთვის. ეხლა ვართ მე-5 კილომეტრზე, უახლოვდებით ფინიშს, ვნახოთ ვინ იქნება გამარჯვებული. ეჭვი მაქვს, რომ ძალიან ბევრი ადამიანი იქნება მონდომებული იმისათვის, რომ მივიდეს პირველი ფინიშის ხაზთან. მონაწილეებს ყოველ 5 კილომეტრზე შეეძლოთ შესვენება და ძალების აღდგენა. ჯანსაღი ცხოვრების მოყვარულები კი არ მხოლოდ საქართველოდან, არამედ სხვა ქვეყნებიდანაც იყვნენ ჩამოსულები. დავიღალეთ ძალიან 4 კილომეტრზე ვართ, მაგრამ შემართებით ვართ ჯერ კიდევ. ამასობაში BMG-ს გუნდმა ასპარეზი პროფესიონალებს დაუთმო და გეზის საწყისი წერტილისკენ აიღო. სამწუხაროდ ვერ მოვახერხეთ ფინიშის ხაზამდე მისვლა, გავიარეთ 5 კილომეტრი და ამჟამად ავტობუსით ბრუნდებით უკან. დღის ბოლოს ხანგრძლივი მარათონი მუსიკის თანხლებით გაგრძელდა. შედეგი მიღწეულია. 7000 ადამიანი ერთი მიზნის გარშემო გაერთიანდა. Wings for Life World Run 2018 დასრულდა. მომავალი შეხვედრა სავარაუდოდ სხვა ადგილას და სხვა მონაწილეებთან ერთად შედგება, თუმცა მიზანი კვლავ ქველმოქმედება და ადამიანების დახმარება იქნება. ლევან თაღიაშვილის სიუჟეტს რო უყურებდი, თოჯიკ შენ გასაგონად ვამბობ ყველაზე მეტად. რაჭა ჩემო სიყვარულო გამახსენდა. აი ესე განსაკუთრებულად რო ირბინა თავარმა წამყვანმა ამ კინოფილმისა. და ეთყობა ისე დაღლილი არის, რომ არ ვიცი. ალბათ ჩვეულებაშიც უნდა გავუშვათ. ისიც უნდა აღნიშნოთ, რომ გამარჯვებული არის ალექსანდრ ჩებურკინი, რომელმაც ირბინა 74 კილომეტრზე მეტი და ლევანმა მანქანით დია მხოლოდ 5 კილომეტრი. და რაც თავარია უკან ავტობუსით დაბრუნდა. კარგი, ძალიან მნიშვნელოვან თემაზე უნდა გადავიდეთ უკვე. ელექტროენერგიის მთლიანად ბალანსი და ბაზარზე არსებული სიტუაცია. ცხადია, ეს წარმოუდგენელია გალტენ-დაგარტის გარეშე. სულ რამდენიმე წამში ვიწყებთ. ელექტროენერგიის მოხმარება კი წლიურად 2%-ით არის შემცირებული. 2017 წლის ქვეყნის მთლიანი შიდა მოხმარების 20% შეადგინა საყოფაცხოვრებო სექტორი ბოლო 5 წლის განმავლობაში საშუალოდ. ასევე 1.9%-ით არის გაზრდილი. გალტენ-დაგარტის პროგნოზით დაბალი ზრდის ტენდენცია მომავალშიც გაგრძელდება. ზოგადად მოდი ნახოთ და მიმოვიხილოთ მთლიანად ტენდენციები. ამისთვის არსებობს გალტენ-დაგარტი და რა თქმა უნდა მარიამ ჩახვაშვილი, გალტენ-დაგარტის ანალიტიკოსი, რომელიც ჩვენთან ერთად არის და სწორედ ის გავუკეთებს, ასე ვთქვათ, ინფორმაციის და ანალიტიკის განახლებას საკუთარ და კომპანიის ნაშრომით
ვიხემძღვანელებთ მარიამ დილომშვიდობის. დილომშვიდობის. აბა რა ხდება ჩვენ თავს რო გითხრა ორი სიტყვით, რა მცირდება, რა იზრდება და ზოგადად ბალანსის მდგომარეობა როგორი არის? მოხმარება როგორც წესი ბოლო წლების განმავლობაში იზრდება და წელსაც იზრდება. უბრალოდ ეხლა დავინახეთ გამიჯნა საყოფაცხოვრებო და არასაყოფაცხოვრებო სექტორების მიხედვით. შარშან იყო 2%-იანი კლება, როგორც შესავალში აღნიშნეთ, საყოფაცხოვრებო სექტორისთვის. ანუ მოსახლეობის დონეზე ელექტროენერგიის მოხმარება ბოლო 5 წლის განმავლობაში რო გადავხედოთ, თითქმის სტაბილურია. ანუ სადღაც 2%-იანი ზრდა გვაქვს 5 წლის საშუალო, შარშან მქონდა 2%-იანი კლება. ანუ თუ წინა წელს მთლიანი მოხმარების დაგქონდა 7%-იანი, შეგვიძლია ცალსახად ვთქვათ, რომ ეს იყო კომერციული სექტორის ხარჯზე. კომერციული, ანუ არასაყოფაცხოვრებო სექტორში შედის კომპანიები, როგორც პირდაპირ მოხმარებლები, ვინც არიან ცალკე დარეგისტრირებულები, ჯორჯენ მანგანესი და GVP გვაქვს და კიდევ ვისაუბრებთ ამ თემაზე დაწვრილებით. მეორეს მხრივ, არასაყოფაცხოვრებო სექტორი არის ის კომერციული მოხმარებლები, რომლებიც არიან თელოსის და ენერგოპროს აბონენტები. მათი ზრდა 2017 წელს იყო 8.4%. რაც არის ბოლო 5 წლის საშუალოდ იყო 8.5%. ანუ თითქმის სტაბილური 8.5%-იანი ზრდა აქვს ამ სექტორს სადისტრიბუციო სექტორის აბონენტების ჭრილში. შესაბამისად, ჩვენც როცა ვფიქრობთ მომავალ პროგნოზებზე, გონია რომ საყოფაცხოვრებო სექტორი ისევ სტაბილურად გააგრძელებს ელექტროენერგიის მოხმარებას. შესაძლოა თვეების ჭრილში სეზონურობა შეიმჩნეოდეს ზრდაკლების, თუმცა ასე თუ ისე წლის ჭრილში სტაბილური იქნება, ხოლო კომერციული სექტორის ზრდა კვლავაც მოსალოდნელია. ძირითადად ეს ხდება ხოლმე ახალი კომერციული სუბიექტების დამატებით. იქნება ეს მძლავრი კომპანიები თუ მცირე ზომის კომპანიები, ძირითადად ზრდა გვაქვს თელოსის და ენერგოპროს აბონენტებში ახალი აბონენტების დამატების ხარჯზე. თუმცა შენახსენე ორი კომპანია, რომელთა მხრიდანაც იყო განსაკუთრებული, ვთქვათ, ზრდის მაჩვენებელი დაფიქსირებული, ეს იყო GVP და ჯორჯენ მანგანეზი, რომელიც კომპანია გამორჩეულები არიან იმით, რომ აქვთ პირდაპირ მოხმარებლის სტატუსი. ამ სტატუსაც რა შევახოთ, ეს სტატუსი შეუძლია ნებისმიერ მოხმარებელს რომ აიღოს, ნებისმიერ კომერციულ მოხმარებელს იურიდიულ პირს შეუძლია რომ აიღოს ეს სტატუსი და პირდაპირ შეისყიდოს ნებისმიერი მწარმოებლისგან ელექტროენერგია. ცხადია, გამტარ ქსელს გადაუხდის გარკვეულ მოსაკრებელს, რომელიც იქნება სამეკის მიერ დაწესებული, მაგრამ შეუძლია შესყიდვის ფასი მოილაპარაკოს პირდაპირ მწარმოებლისგან. იქნება ეს ჰიდროელექტროსადგური თუ იმპორტი, თუ თვალსაჩინო. შესაბამისად, ეს სტატუსი დღეს აქვს მხოლოდ ჯორჯენ მანგანეს და აქვს აგრეთვე GVP-ს. წელს 1 მაისიდან გვაქვს ასეთი სიტუაცია, რომ კიდევ 4 საწარმო ზუსტად ვიცით რომ დაემატება, იმიტომ რომ კანონში შევიდა ცვლილება, პარასკევს გაუკეთა პარლამენტმა მას ლეგიტიმაციამ. შესაბამისად, მაისიდან დაგვემატება 4 ახალი მოხმარებელი, რომელთა მოხმარებაც იქნება საშუალო თვიურად 15 მილიონ კილოვატ-საათი. ეს არის ზღვარი, რომელიც ამ კანონში შეტანილი ცვლილების მიხედვით ამის ზემოთ ვისაც ექნება მოხმარება, იმათთვის თავისუფალინება აღარ არის. ვალდებულები არიან, რომ გახდნენ პირდაპირ მოხმარებლები და პირდაპირ შეისყიდონ ელექტროენერგია. სხვებისთვის ეს არის თავისუფალი არჩევანი. 4 მოთამაშე ცნობილია დაახლოებით. 4 მოთამაშის სახელი დაახლოებით ვიცით, ეს არის BFDC Georgia, Georgian Incorporation-ი, ცეხი ნომერი 1 და Block Power-ი. რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, კრიპტოვალუტის წარმომადგენელი არის ამ 4-დან მინიმუმ 3. აგრეთვე აღნიშნავ, რომ აქედან ორი კომპანია თავისნებით იყო დარეგისტრირებული უკვე აბონენტად. სადღაც 30 აპრილს თუ არ ვცდები, ეს BFDC და GeoServers-ი ესეთი კომპანია უკვე დარეგისტრირდა. ანუ თუ ერთი თვის წინ ყავდა მხოლოდ ორი მოხმარებელი, დღეს უკვე 4 ყავს და აწი რაც ის კანონი შევიდა ძალაში, დაემატება კიდევ 3 კომპანია. აქვე აღნიშნავ თუ უფლებას მოვცემთ ესეთ ნაწილს, რომ სადღაც 1 წლის წინ შარშან ზაფხულში მიიღეს კანონი, რომელიც გულისხმობდა, რომ ყველა მაღალძაბოზე დაერთებული მოხმარებელი გამხდარიყო პირდაპირ მოხმარებელი. ანუ ამ შემთხვევაში ბაზარი იქნებოდა უფრო თავისუფალი და უფრო ბევრი მოთამაშე იქნებოდა, რომელიც არჩევდა თავის მყიდველს, შესაბამისად გაყიდვის მხარეს რა შევხედოთ, იქნებოდა დიდი არჩევანი მყიდველში და ასე თუ ისე მეტი თავისუფლება იქნებოდა მოთხოვნა მიწოდების კუთხით ბაზარზე. ფასით შესაბამისად არეგულირდებოდა.
შესაბამისად მოხდებოდა დარგუნება. ამ სიტუაციისთვის ჩვენ ველოდებოდით, რომ 1 მაისიდან სადღაც 60 კომპანია უნდა გავხდარიყო პირდაპირ მოხმარებელი, მათ ჯამური მოხმარება სადღაც 3 მილიონ კილოვატ-საათზე უნდა ასულიყო. მილიარდ. შესაბამისად ბაზარი უნდა გამხდარიყო უფრო თავისუფალი და დერეგულირებული. თუმცა შეიტანეს ცვლილება და ეს ნორმა დაიტანყვანეს 4 კომპანიამდე. ეს ერთი, იმიტომ რომ უცებადი შოკი არ ყოფილიყო ეს ამ 60 კომპანიისთვის და მეორე ფაქტორი ის გვაქვს, რომ ამ ენერგოგაერთიანებაში შესვლასთან დაკავშირებით წლის ბოლომდე ისედაც ველოდებით კანონის სრულ ცვლილებას. ანუ ერთიანი ცვლილების პაკეტი უნდა მივიღოთ. თვლით თუ არა რომ ეხლა ესეც ეს ცვლილებები თუნდაც კომპრომისული იმ 60 კომპანიისთვის მაინც გარდამავალია. დიახ, მაგის თქმას ვცდილობ. ხო, არა, კარგადაც გამოგივიდი. 3 მილიარდი კილოვატ-საათი ჯამურად, ხო, მარიამ? მაშინ ესე ვფიქრობდით, რომ ჯამურად მათი წლიური მოხმარება ეს უნდა ყოფილიყო. ეხლა სადღაც 0.6 ტერავატ-საათი იქნება ამ 4 კომპანიის ჯამური. მაგრამ რეალურად ეხლა 4-დან გვექნება. რეალურად ამ ეტაპზე ამ 4 კომპანიას მოუწევს ამ თავისუფალ ბაზარზე ურთიერთობა. მათი სიმძლავრე მაღალია, სადღაც 20 მეგავატიანი სიმძლავრე გამოდის, რომ ეს იყოს და შესაბამისად მათთვის უფრო მარტივი არის მსხვილი მომწოდებული პოვნა. იმ ბაზარზე, როდესაც ბევრი მოთამაშე არის, ჩნდებიან ახალი სუბიექტები, ახალი ბაზრის ტიპები, ვინც არიან მაგალითად ტრეიდერები, მოვაჭრეები, ვინც აკეთებენ ბავშვად სხვადასხვა ტიპის პაკეტის შეკვრას და ისე მიყიდვას გამყიდველისთვის. ნუ ეს ყველაფერი ნელ-ნელა უნდა ჩამოყალიბდეს ბაზარზე, რომ უფრო თავისუფალ ბაზარზე გადავიდეთ. ცხადია, ნელ-ნელა ეტაპობრივად ეს ყველაფერი იქნება. ეხლა მარტის თვეს შევხედოთ საექსპორტო ნაწილზე, რომელიც ფაქტობრივად მარტში არ ყოფილა. ეს სეზონურობას პრინციპში ახასიათებს ხოლმე ის განსაკუთრებული მოლოდინობა არ ყოფილა, მაგრამ მაინც რა სურათი გვაქვს დღეს ბაზარზე. დაუბრუნდეთ ისევ ბალანსს. მარტშიც ისევე როგორც წინა თვეებში მოხარება გაზრდილი გვაქვს. ამაში უცნაურს არაფერს ვხედავთ, მით უმეტეს ვახსენეთ, რომ წინა წელს ბევრი კომერციული სუბიექტი დაემატა ქსელს. იმპორტ-ექსპორტის კუთხით გვაქვს ესეთი სახეცვლილება, რომ როგორც წესი ელექტროენერგიის ექსპორტი ხდება იმ თვეებში, როდესაც ბალანსით განსაზღვრული არის ელექტროენერგიის ექსპორტი. 2018 წლის საპროგნოზო ბალანსი, როცა დამტკიცდა დეკემბერში, მაშინ ჩადებული იყო, რომ მარტში იქნებოდა ექსპორტი თურქეთის მიმართულებით. ეს იყო გათვლილი იმ კომპანიებზე, რომლებსაც აქვთ მრავალწლიანი გარანტირებული ექსპორტის ხელშეკრულება თურქეთის მიმართულებით. წელს ისევე როგორც ბოლო 2 წლის განმავლობაში მოხდა ესეთი შეთანხმება ინვესტორსა და მთავრობას შორის, ამ შემთხვევაში Georgian Urban Energy-ზე არის საუბარი, რომ Georgian Urban Energy-მ თავისი ნებით დატოვა ელექტროენერგია საქართველოში და მიყიდა ესკოს, ნაცვლად იმისა, რომ გაიტანა თურქეთში ექსპორტზე იმ თვეებში, როდესაც საქართველო დეფიციტური ქვეყანა არის და არ არის ექსპორტის სიჭარბე, ასე ვთქვათ. რამედ იყო ეს კეთილინება, ანუ ფასების შედარება მინდა ამ შემთხვევაში მაყურებელს გავაცნოთ საქართველოსა და თურქეთს შორის, რამდენად დიდი სხვაობა იყო და რამდენად იყო Georgian Urban Energy-ისათვის ეს თქვათ დათმობა რეალურად დათმობას არ დავარქმევდი, ანუ ეს არ ყოფილა მოლაპარაკება, ეს არ იყო მთავრობის თხოვნა რა დატოვეთ, ეს არის ორმაგი მოლაპარაკება და ცხადია ინტერესები ორივე მხარის დაცულია. კიდევ ერთი უცნაურობა, რაც იმპორტ-ექსპორტს შეეხებოდა მარტის თვეში იყო ის, რომ თურქეთი იყო საიმპორტო ქვეყანა. ამჯერად პირველად 2008 წლის მერე თურქეთიდან განხორციელდა ელექტროენერგიის იმპორტი. საშუალო ფასი თვითონ თურქეთში დაჯდა 4.7 ცენტი, რაც არის იმათი ყოველსაათური ფასების საშუალო მაჩვენებელი. საქართველოში რო ავიღოთ საბალანსო ელექტროენერგიის ფასი, საშუალო ფასი იყო 5 ცენტი. იმპორტის საშუალო ფასი გვაქვს აგრეთვე 5 ცენტი, თუმცა ეს არის სადღაც 23% თურქეთი და 77% აზერბაიჯანის შეწონილი ფასი. თუმცა ხედავთ, რომ ადგილობრივი საბალანსო ელექტროენერგიის ფასიც და საშუალო იმპორტის ფასიც ნაწილობრივ მაღალი არის თურქეთის ფასთან, მინიმუმ 0.7%-ით, ანუ საუბარი არის, რომ ეს ზუსტად ვერ ვიტყვით, რომ 5-7-ად იყიდა და 5-ად გაყიდა, ეს კომერციული ისინი არ ვიცით, მაგრამ საშუალო მაჩვენებლები აჩვენებს, რომ იმპორტი გამოდგება საიმპორტო წყაროდ. ყოველ შემთხვევაში ამ თვეებში. ეგ არის თუ არა პირადად ჩვენთვის რაიმეს მივანიშნებელი. მარტისთვის თურქეთის ესეთი მომენტი. ამას ველოდებოდით დიდი ხანია, იმიტომ რომ თურქეთის ფასებმა დაიწია ბოლო წლების განმავლობაში და თან დასტაბილურდა
და ველოდებოდით, რომ თურქეთი გახდებოდა ოდესღაც საიმპორტო წყარო. უბრალოდ დროის ამბავი იყო და ეს დრო დადგა. ეს კამ გამოაცხადა რომ ბარტერზე მოლაპარაკება თებერვლის თვეში, ანუ რამდენიმე თვის განმავლობაში გვექნება ელექტროენერგიის ბარტერი, ზუსტ პირობებს ვერ გეტყვით, ალბათ ეს უკეთესად მოგიყვებათ. თუმცა მოლოდინი არის რომ ეს მარტის სიტუაცია კვლავ გაგრძელდება. შემდგომ წლებში შეიძლება დავინახოთ, რომ იმპორტის ტენდენცია გქონდეს და კიდევ ერთი რაღაცის თქმა შეგვიძლია, რომ არის ლაპარაკი, რომ საქართველოს ბაზარი და თურქეთის ბაზარი გაერთიანდეს და ერთიანად იმუშაონ. როდესაც ეს ყოველდღიური ფასებით ოდესღაც თუ გადავედით ყოველდღიურ ბაზარზე და საათობრივ ვაჭრობაზე, თურქეთი განიხილებოდა როგორც ისეთი ბაზარი, სადაც იმპორტ-ექსპორტი თავისუფლად განხორციელდებოდა, ჩვენი მწარმოებლები გაყიდდნენ და ისინი შემოიტანდნენ და ასე შემდეგ. ის ფაქტი, რომ თურქეთიდან იმპორტიც შესაძლებელია და აგრეთვე თურქეთიდან საქართველოსთან თურქეთში ექსპორტიც ხორციელდება ზაფხულის პერიოდში. ამობს, რომ ამ ორ ქვეყანას შორის ურთიერთობა მყარია, კვლავაც გაგრძელდება და შეგვიძლია განვიხილოთ ეს არამხოლოდ ყოველთვიურ, არამედ ყოველდღიურ ჭრილშიც და მართლა გქონდეს ეს market coupling-ი, რომელიც განიხილება. თან იმის ფონზე, რომ კიდევ ერთხელ კალდენ დაგარტის ანალიტიკიდან გამომდინარე, ვადასტურებ, რომ საშუალო ფასი წლიურად თურქეთში არის დაახლოებით 2.5%-ით შემცირებული. ეს კიდევ ერთხელ ეს არის შეწონილი გასაშუალოებული ფასები. კილოვატ-საათზე მან 4.1 ცენტი შეადგინა. ეს არც მეტი არც ნაკლები 17.2%-ით ნაკლებია საქართველოს საბალანსო ელექტროენერგიის ფასზე. დღეს ასეა. ეს პრინციპში მოსაოდნელი იყო. კარგი. რა გქჩება კიდე დეტალი, მარიამ, იმიტომ რომ მე დამჭა აფხაზეთთან დაკავშირებით ერთი კითხვა. მაინტერესებს გენერაციის თემას არ შევხებივართ და შესაბამისად ეგოური საკითხი გადაჭრილია. გენერაციაში ეს პროცენტულად რო დავუკვირდეთ წინა წლის მარტის მაჩვენებლებს, გვაქვს დიდი ზრდა, განსაკუთრებით ჰიდროელექტროსადგურებში. თუმცა არ მინდა ვინმე შეცდომაში შევუყვანოთ მსხვილი რიცხვების თქმით, აქ მნიშვნელოვანი ის არის, რომ შარშან-ენგური იყო გაჩერებული, თებერვლის თვეში ორი კვირით იყო გაჩერებული, რამაც გამოიწვია მთელი ზამთრის ციკლის, ასე ვთქვათ, დაკლება. დამახინჯება სტატისტიკური მონაცემების. თუ შარშანი იყო დაბალი დონე და წელს გვაქვს მაღალეს და მხოლოდ იმიტომ რომ შარშანენგური გაჩერებული გქონდა და დაკლებული იყო დონე და წელს არ გვაქვს. ნუ ცხადია გვაქვს დერეგულირებულ სადგურებში დარიელის და ხელვაჩაურის ფაქტორი, რაც ზრდის გენერაციას, თუმცა ყველაზე დიდი ფაქტორი აქ არის ენგურ-ვარდნილის არ გაჩერება. იმპორტის რაოდენობა შემცირებული გვაქვს. ესეც აგრეთვე იმითი არის გამოწვეული, რომ შარშან ძალიან მაღალი მოთხოვნა იყო იმპორტზე ადგილობრივი გენერაციის დეფიციტის გამო და წელს ესეთი მაღალი არ არის. სამომსად რიცხვებს როცა ვუყურებთ, გვაქვს ესეთი დიდი რყევა შარშანელთან შედარებით. ნუ შარშანწიდელს რო შევადაროთ, ესეთი განსხვავებები აღარ არის. წლის ბოლოს ენგურის გაცილებით დიდი ხნით გაჩერება, გეგმიურად იგეგმება. 2019-ში არის 2018-ის ბოლოს დაიწყებენ, ასე ვთქვათ, მომზადებას უკვე გაჩერებისთვის და ერთი ვაიუშველებელი არის ატეხილი ენერგობალანსთან დაკავშირებით, მათ შორის რუსულ მედიაში ენგურიდან გამომდინარე აფხაზეთი ფაქტიურად ელექტროენერგიის გარეშე რჩება თან იმ პირობებში, რომ იგივე ლევან მებონია და სხვები, ენგურჰესის მესვეურები პირდაპირ მიანიშნებენ, რომ ბოლო პერიოდში მთლიანად დარღვეულია ყველანაირი ჯენტლმენური შეთანხმება და 95% გენერაციისა აფხაზეთს მიაქვს და თანამაში კაპიქს არ იხდიან. პერსპექტივა საკმაოდ მძიმე აქვს აფხაზეთს, რადგან დილემის წინაშე არიან და მაინც ელოდებიან რუსეთისგან ყოველფრის კომპენსირებას. მე რამდენადაც ვიცი, მინიმუმ 3 თვიანი არის გაჩერება 2019 წელს ენგურჰესისა და ამ სარეაბილიტაციო სამუშაოების გარეშე წარმოუდგენელია. ელოდები თუ არა, ნუ გაიცათ ამ დროისთვის კიდევ ამოყირავებას ენერგობალანსს. მომავალ წელს ალბათ ამ დროს განსხვავებული სიტუაცია გვექნება და მაგ დროს გეტყვით ზუსტად როგორ მოხდება აფხაზეთის მოხმარების დაკმაყოფილება. აქამდე თუ აფხაზეთს დეფიციტი ქონდა, ხდებოდა ხოლმე სალხინოს ხაზით რუსეთიდან იმპორტით დაკმაყოფილება. შარშან
ენგურის გაჩერების პერიოდში ზუსტად ეს სალხინოს ხაზი ჩაირთა და რუსეთიდან იმპორტმა მოახდინა ამ ბალანსის შევსება. ამან პლუს დამახინჯა იმპორტის საშუალო ფასის სტატისტიკაც. თუმცა მნიშვნელოვანი ის არის, რომ რეალურად ეს არის ქვეყნისთვის ვალი, რომელიც სალხინოს ხაზით იმპორტთან დაკავშირებულია. ეს მერე კომპენსირდება ან ექსპორტით, ან სხვა საშუალებებით. თუმცა ეს არის ქვეყნისთვის აღებული ვალდებულება. აფხაზეთის რეგიონის მოხმარება იყო ძალიან მაღალი წინა წლებში, წელს ბოლო 1 წლის განმავლობაში შედარებით დასტაბილურებული არის, თუმცა მაინც გვაქვს ზრდა და მაინც გვაქვს სიტუაცია, რომ ზამთარში თითქმის უმეტესი ენგური მიაქვს აფხაზეთს, წელს არ დაგვჭირდა შესავსებად დამატებითი წყარო, მაგრამ შარშან და შარშან წინ გვჭირდებოდა კიდე დამატებაც. იმისთვის, რომ აფხაზეთის მოხმარება დაკმაყოფილიყო და შარშან თუ სწორედ მახსოვს 52% გამოვიდა ჯამურად, რომ ენგურვარდნილის წილი წაიღო საკმაოდ მნიშვნელოვანი წილია ჩვენი ბალანსის. მოხმარების 17%-ია, მაგდანი პირდაპირ მოხმარებლების მოხმარება არ არის. თუმცა ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, როგორ მოიფიქრებენ აფხაზეთის თემის გამოსავალს. ეს არის კიდევ ერთი თემანაც განიხილება არა მარტო პოლიტიკურ ჭრილში, არამედ როცა ფიქრობენ კანონმდებლები, როგორი უნდა იყოს ქართული კანონმდებლობა ენერგოგაერთიანებასთან დაკავშირებით, აფხაზეთი არის ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც ჩამოთვლილია ყველა დონორ ორგანიზაციასთან განხილვაში და ფიქრობენ, რა ვიფიქროთ ისეთი, რომ თან თავისუფალი ბაზრის პრინციპები დაცული იყოს, თან ჩვენი მოწმე აფხაზები იყვნენ ელექტროენერგიით მომარაგებულები. მადლობა მარიამ ჩახვაშვილს, განთოლ-ნაგატის ანალიტიკოს. დეტალურ მიმოხილვას ნახავთ მათ და BMG-ს ვებგვერდზე, საუბარია მათზე, გალტენტაგარზე. ჩვენ მოკლე რეკლამაზე გავალთ და სულ მალე რამდენიმე წუთში ჩვენი შემდეგი სტუმრებით და თემით გიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ოპერატორთა კლუბის 20 წლის იუბილესთან ერთად წელს ელიტ მოტორსმა და Volvo Construction Equipment-მა გასულ უქმებზე უკვე მეორედ საქართველოში ოპერატორთა კლუბის შეჯიბრი გამართეს. ამ შეჯიბრში მძიმე ტექნიკის მართვის მოწმობის მქონე ოპერატორები ერთმანეთს მოხერხებულობასა და სისწრაფეში ეჯიბრებოდნენ. პირველ და მეორე ადგილზე გასული მონაწილეები კი გერმანიაში ევროპის ფინალში მონაწილეობის მისაღებად გაემგზავრებიან. აზარტული შეჯიბრის მომსწრე და არამონაწილე ანუკა ჯოხაძე იყო, რომელსაც მძიმე ტექნიკის მართვის უფლებაც კი არ აქვს. აი სამაგიეროდ ჩვენ ოპერატორმა დალაშქრა ავტოტექნიკის ამწე და სიუჟეტიც მოგვიმზადეს. სამშენებლო სფეროში ერთ-ერთი წამყვანი
მნიშვნელოვანი კომპანია ელიტ მოტორსი წელს უკვე მეორედ სპეცტექნიკის ოპერატორების შეჯიბრს უმასპინძლებს. ცოტა ხანში კი ამ ტერიტორიაზე ოპერატორების გრანდიოზული დემო შოუ დაიწყება. ოპერატორთა კლუბი 1998 წელს გერმანიაში ჩამოყალიბდა, ხოლო წელს კლუბს საიუბილეო თარიღი აქვს, ის 20 წლის ხდება. შეჯიბრებები მძიმე ტექნიკის ოპერატორთა შორის უკვე დაწყებულია მთელი ევროპის მასშტაბით, რომლის გრანდიოზული ფინალიც გერმანიაში ჩატარდება. როგორც ორგანიზატორები ამბობენ, კონკურსი ხელს შეუწყობს საქართველოში მძიმე ტექნიკის ოპერატორთა პროფესიის პოპულარიზაციას, რომელზეც მოთხოვნა ყოველდღიურად იზრდება. ეს არის ოპერატორთა კლუბი, რომელიც ჩამოყალიბდა ელიტ მოტორსა და Volvo Construction Equipment-ის ერთობლივი პროექტია. პროექტი ემსახურება ოპერატორთა პროფესიონალიზმის ამაღლებას, ანუ აზრი და ჩვენ მიმართულება ისე ჩვენ გვაქვს მაღალტექნოლოგიური ხარისხიანი ტექნიკა, რომელსაც ვთავაზობთ ჩვენ ქართულ მომხმარებელს, ქართულ სამშენებლო კომპანიებს და აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი პროფესიონალი, რომელიც ამ ტექნიკას სწორად ფლობს და სწორად გადაცემს მის ყველა პლუს, მის ასე ვთქვათ დადებითვისებებს, მის ეფექტურობას, მის გამძლეობას წარმოაჩენს. ეს ყველაფერი უნდა ოპერატორმა უზრუნველყოს და ოპერატორმა უნდა წარმოაჩინოს. კომპანია ელიტ მოტორსი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებისთვის კომპანიებს ინოვაციურ სპეცტექნიკას თავაზობს. ელიტ მოტორს ტექნიკის რეალიზაციასა და სერვისში მრავალწლიანი გამოცდილება აქვს, რაც შესაბამისად მათ პროდუქციაზე მაღალი მოთხოვნითა და საერთაშორისო აღიარებით გამოიხატება. განსაკუთრებული მოთხოვნით კი შვედური კომპანია Volvo-ს პროდუქცია გამოირჩევა. Это событие, это клуб операторов. В этом году წელს ოპერატორთა კლუბი შეჯიბრება საიუბილეო თარიღი აქვს, ის 20 წლისა. დღეს შეჯიბრებიან საქართველოს ოპერატორები, ხოლო საუკეთესოები გერმანიაში გაემგზავრებიან უკვე ევროპის ჩემპიონატზე. ელიტ მოტორს რაც შეეხება ჩვენ მათთან უკვე რამდენიმე წელია ვთანამშრომლობთ. ეს კომპანია წარმოადგენს Volvo-ს სამშენებლო მძიმე ტექნიკის პროდუქციას. Для нас, как для компании Volvo и для нашего дилера это важно, потому что мы всегда рады. Компания Volvo-თვის და ჩვენი დილერებისათვის მნიშვნელოვანია ეს პროექტი, რადგან ყოველთვის მივესალმებით ახალგაზრდა სპეციალისტების სახალისებას. ჩვენი მიზანია, რომ კომპანიის თანამშრომლები განვითარდნენ. ჩვენთვის ასევე მნიშვნელოვანია მაღალი ხარისხი, თუმცა საყურადღებოა ისიც, რომ თანამშრომელი, რომელიც ჩვენს პროდუქტს იყენებს, იყოს პროფესიონალი, იცოდეს ჩვენი პროდუქციის მართვა. ასე რომ ეს შეჯიბრება ემსახურება ამ პროფესიის პოპულარიზაციასა და იმის ჩვენებას, თუ რამდენად კვალიფიციურია ჩვენი კადრი. შეჯიბრი ქართულ ოპერატორებს შორის უკვე მეორედ ტარდება. მონაწილეები, რომლებიც საუკეთესო დროს და შედეგს აჩვენებენ Volvo-ს ექსკავატორზე და დამტვირთვალზე ფინალისტები გახდებიან. ხოლო პირველ და მეორე ადგილებზე გასული მონაწილეები გერმანიაში ევროპის ჩემპიონატზე გაემგზავრებიან. როგორც საქართველოდან, ისე საერთაშორისო მასშტაბით შეჯიბრებას მრავალი სტუმარი ესწრებოდა. ერთ-ერთი კი ორგანიზაცია GIZ-ის წარმომადგენელი იყო. მისი თქმით, პროფესიული განათლების ხელშეწყობა ქვეყნის ეკონომიკისთვის აუცილებელია. Construction sector is a very important part of Georgian economy. სამშენებლო სექტორი საქართველოს ეკონომიკის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია და ის სულ უფრო იზრდება. იზრდება ასევე სამშენებლო სექტორის ბიზნესიც და საჭიროებს კვალიფიციურ კადრებს. ამიტომ ამ კუთხით აუცილებელია თანამშრომლების გადამზადება და მათთვის ტრენინგების ჩატარება. სწორედ ამიტომ ჩვენ GIZ-ი მხარს ვუჭერთ პროფესიული განათლების პოპულარიზაციას საქართველოში. International cooperation. შეჯიბრი დასრულდა, გამოვლინდნენ გამარჯვებულებით, თუმცა ყველაფერი აქ არ სრულდება. მძიმე ტექნიკის ოპერატორები ევროპის ჩემპიონატზეც გამოცდიან თავიანთ შესაძლებლობებს. გასული წლის ჩემპიონატზე ქართველი ოპერატორი საუკეთესო ოპერატორების ათეულში შევიდა, რაც დიდი წარმატებაა. შარშან დიდი წარმატება ხვდა ერთ-ერთ აქ გამარჯვებულ მონაწილეს მსოფლიო კონკურსში მე-10 ადგილი დაიკავა და ამ ტიპის პროფესიონალები რა თქმა უნდა საჭირო არიან ჩვენ ქვეყანაში. არაერთი კვლევა გვიჩვენებს, რომ სამშენებლო მიმართულებით ჩვენ გვაქვს ბევრი დეფიციტური პროფესია და ამაზე გეგმავთ, რომ სწორედ კერძო სექტორის წარმომადგენლებთან ერთად ვიმუშაოთ, ახალი პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამები შევიმუშაოთ, რომელიც მაღალი ხარისხის იქნება და ამ ტიპის მიმართულების პროფესიონალების მომზადებაში დაგვეხმარება. კომპანია ელიტ მოტორსი ქართულ ბაზარზე უკვე წლებია წარმატებულად ოპერირებს. კომპანიის წარმომადგენლების თქმით, მათ უწყვეტი განვითარების სტრატეგია აქვთ არჩეული, რაც რა თქმა უნდა თავის მხრივ მუდმივ ზრდასა და ყოველთვის მაღალი ხარისხის შენარჩუნებას გულისხმობს. ტორტიც კი ოპერატორებმა გაჭრეს და არა საკუთარი ხელით, მართული ხელით ცხადია. თქვენ იცნობ ჩვენ სტუმრებს, მე ძალიან მიხარია, რომ ჩვენთან ერთად არის კვლავ
თემურაზ მახვილაძე, იგი კომპანია ელიტ მოტორსის გაყიდვების და მარკეტინგის მენეჯერია. თქვენ იცნობთ გურამ ადიკაშვილს, რომელიც მეორეჯერ არის ჩვენთან და სრულიად დამსახურებულად მძიმე ტექნიკის ოპერატორთა შეჯიბრის პირველი ადგილის მფლობელია კვლავ. მივესალმები დავით გელაშვილს, ბატონ დავით, გამარჯობა ჩემო. მეორე ადგილის მფლობელია და ასევე გამარჯვებულია და ჩემი პირველი კითხვა თემურთან არის კერძო სექტორის გარდა, რომელზეც იდეაში მეგონა რომ ყველაზე მეტი კითხვა მექნებოდა თქვენთან. მე დავინახე საჯარო სექტორის წარმომადგენლები, მთავრობის წარმომადგენლები, რომლებიც იყვნენ ადგილზე. რა ქიმიას ქმნით ელიტ მოტორსი მთავრობასთან ერთად? მოდით ცოტა მეტი ამასთან დაკავშირებით, ამით დავიწყოთ და მერე გადავიდეთ ბიზნესზე. დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. ჩვენი ეს შეჯიბრება ოპერატორთა კლუბი, როგორც ყოველთვის განვაცხადებთ და ეს არის რეალურად ამ პროექტის იდეა, არის განვითარებისკენ მიმართული ჩვენი ოპერატორების და ზოგადად ამ პროფესიისა. წელსაც ესე იყო ყველაფერი, მიიღეს მონაწილეობა ოპერატორებმა და რა თქმა უნდა ჩვენ როცა გქონდა საუბარი სხვადასხვა სახელმწიფო სექტორის წარმომადგენლებთან, უბრალოდ მიხვდნენ რეალურ იდეას და არაკომერციულ აზრს ამ ივენთისას. აქედან გამომდინარე იყო დაინტერესება ამ ეტაპზე განათლების სამინისტროდან მოვიდა პირველი მოადგილე, რომელსაც დიდ მადლობას ვუხდით, სიტყვით გამოვიდა და უფრო რა თქმა უნდა მეტი мотиваცია მისცა ჩვენს ოპერატორებს და ყველა მთლიანად დამსწრეს საზოგადოებას იქიდან გამომდინარე, რომ ეხლა რა თქმა უნდა მხარდამჭერია GIZ-ის წარმომადგენლის დახმარებაც ჩართულობას და სიტყვით გამოსვლაც აუცილებლად აღსანიშნავია. რეალურად ეს ივენთი ორგანიზებულია ელიტ მოტორსის და Volvo-ს მიერ. კი ბატონო, მაგრამ ანუ მაინც ხედავთ, რომ რეალურად უკვე საზოგადოებისგან, რადგან უკვე წელს მეორედ არის და რეზონანსული იყო ეს ჩვენი შეჯიბრება, მოყვა მაინც. ეხლა მიიღო მონაწილეობა თემა 40-მა კომპანიამ, ხო? თუ 40-მდე ოპერატორმა. კი ბატონო, 40-მდე ოპერატორმა მიიღო მონაწილეობა. წელს შედარებით ცოტა უფრო რთული იყო, ამაზე უფრო დეტალურად გვეტყვიან ოპერატორები, თვითონ ისნენ და თვითონ მართავდნენ და ძალიან ორიგინალური შეჯიბრებები იყო. კი ბატონო, თან უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ოპერატორებმა ფინალზე წასვლის შემდეგ და დაბრუნების შემდეგ, ალიკანტეს შემდეგ განაცხადეს, რომ თბილისში ჩატარებული ოპერატორთა კლუბი ცოტა უფრო რთული იყო. ვინაიდან და რადგანაც ჩვენთან მაინც ახლა მძიმე სპეცტექნიკაზე იყო და იქ ტარდება მინი სპეცტექნიკაზე, ვინაიდან ახლა ევროპაში უფრო მიღებული და გავრცელებული მინისამშენებლო ტექნიკაა. გაგვიზიარეთ. განსხვავებული ტექნიკის გამოყენება გიწევთ უკვე მსოფლიო მასშტაბით შეჯიბრისას, როცა სხვა ქვეყნებიდანაც არიან წარმოდგენლები. რითი არის ეს სხვაობა განპირობებული? თან გილოცავთ კიდევ ერთხელ. მადლობა, დიდი მადლობა მოგწესეს. წინასწარ ვარჯიშობთ ხოლმე? არა, წინასწარ არ ვარჯიშობ, უბრალოდ ამ პროფესიით მუშაობ, დაკავებული ვარ უკვე 15 წელია, ექსკავატორის ოპერატორი ვარ. ხო და ეს განსხვავება ახლა რაც არის საქართველოში მაგრამ მძიმე ტექნიკით ტარდება. დიახ. ეს შეჯიბრება ევროპაში მივიღე მონაწილეობა, მე ალიკანტეში ვიყავი. იქ ჩატარდა რა თქმა უნდა Volvo-ს ფირმის დამტვირთველით, ასევე ექსკავატორით. მონ შედარებით მინი ექსკავატორი. ეს გიადვილებთ გურამ აი ამ თუ აი სხვაობა მაინტერესებს. სხვაობა რა არის ახლა თუ არის პროფესიონალი ოპერატორი, მისთვის სხვაობა არ არის. ანუ მძიმე ტექნიკა იქნება, მინი მოცულობით დიდი იქნება თუ მინი იქნება. აჰა. შესაბამისად იქ არა, სხვაობა ერთადერთი შეჩვევის ფაქტორი უფრო იქნება, დანარჩენი არაფერი რა, როგორც ახლა სხვა მანქანაზე რომ დაბრძანდებით და ვერ მოგყვება, ეგ შეიძლება შეუჩვეველი ვარიანტი, ხო და თორე სხვა ჩემთვის და გურამისთვის მაგალითად არაფერია იქ. კაი, თქვენთან დავით და გურამთანაც კითხვა. შეხებაში რომ მოდიხართ უცხოელებთან, უცხოელ ოპერატორებთან, ამაზე მაინც ვითხარით, რა სხვაობაა ქართველ ოპერატორებს და უცხოელებს შორის? სხვაობა ახლა რა გითხრათ, რა ვიცი ახლა საქართველოშიც დღესდღეობით დახვეწილი პროფესიონალი ოპერატორი ჩამოყალიბდით, ასე რომ ვთქვათ, ძალიან ბევრი არიან საქართველოს მასშტაბით ესეთი ოპერატორები. სხვაობა ახლა დიდი არაფერი არ არის, შეიძლება ევროპაში კონკურენტუნარიანები ვართ, ხო? ამის ძალიან კონკურენტუნარიანები. საუკეთესო 10-ში მოხდა ახლა ბესიკალანდაძე, რომელიც შარშან მეორე ადგილზე გავიდა საქართველოს ჩემპიონატში.
რაც რეალურად არის ძალიან დიდი მიღწევა იქიდან გამომდინარე, რომ 20 წლის განმავლობაში ტარდება ეს შეჯიბრება და იღებს სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლები მონაწილეობას და ხდება ისეც, რომ ამდენი ხნის განმავლობაში მონაწილეობას იღებენ და ამ ათეულში ვერ ხვდებიან და საქართველოს უკვე ესეთი არგუმენტირებული და ხმამაღალი კარგი შედეგი ნაბიჯით შევიდა იქ და განაცხადა. რამდენად შეეძლო, აი მეორეჯერ ჩატარდა წლევანდელი ამბავი. რამდენად შეიძლებოდა რომ 40-ზე მეტი ოპერატორი ყოფილიყო, თუნდაც ყველაფერი იმიდან გამომდინარე თქვენ დაკავებულობიდან რაც არის, მაგრამ აი პირველ რიგში მე მინდა მოუხადო construction service დიდი მადლობა, რომელიც გვერდში მედგა მის წარმომადგენლებს ბატონ გიორგი გაბუნიას, როლანდ ბაღათურიას, გიორგი ორჯონიკიძეს, მაგათმა შემიწყეს ხელი და სწორედაც მაგათი დახმარებით წავედი და გამიშვეს. ამ შეჯიბრებაზე ეს ერთგვარი ჩემთვისაც დიდი ინტერესი იყო და კომპანიისთვისაც, რომლის სახელითაც მე გავდიოდი. რაში მდგომარეობდა ხელშეწყობა? ანუ რა ჭირდებათ კომპანიებს? უსაქმურები მართლა არა ვართ, ყველა დაკავებულები ვართ, ჩვენზე ახლა შეიძლება ჩემთან მაგალითად დაბრკოლება შეექმნათ, რომ მე წამოვედი ობიექტიდან, გაჩერდა ტექნიკა და ამ შემთხვევაში შეიძლება რაღაცა ჩავარდნა ქონოდა კომპანიას და ამაში გვერდში დამიდგნენ კომპანია და კომპანიის წარმომადგენლები. ის მოგცეს თავისუფალი საინტერესო. დიახ, ნამდვილად სწორედაც ეგ იყო დიდი გვერდში დგომა, რომელიც გასაგებია კომპანიიდან დიდი მადლობა. გურამ, როგორც უკვე ორგზის გამარჯვებულს, რამდენად არის საშუალება, რომ კომპანიებმა მისცენ თავისუფლება საკუთარ გუნდს, საკუთარი გუნდის წარმომადგენლებს აიმისოთ, რომ წელიწადში ერთხელ ტარდება ამგვარი ღონისძიება, წელიწადში ერთხელ ჩააგდებ მძიმე ტექნიკით ფარში კალათბურთის ბურთს, წელიწადში ერთხელ გაჭრი თემო იმას ტორტს. მოგეცემა შანსი საქართველოს სახელი წელიწადში ერთხელ ოპერატორებს არა მხოლოდ ობიექტების გახსნისას, არამედ ესეთ ღონისძიებაზე ჩამოართმევს ხელს ბიზნესის და მთავრობის წარმომადგენლები. შეიძლება რომ ცოტა უფრო აქტიურობა მეტი იყოს ოპერატორების მხრიდან, ეხლა თქვათ ოპერატორები რო არ მიქარავენ მან ჩვენ ენაზე რო თქვა, ამაში დარწმუნებული ვარ, მაგრამ ალბათ კომპანიები უფრო უნდა გააქტიურდნენ. რა თქმა უნდა. მოგიხსენებათ, საქართველოში მართლა ისეთი პერიოდია, რომ მიმდინარეობს პროექტები, ანუ ყველა დაკავებულია, ყველა ოპერატორი, მაგრამ მე მიმართავდი ყველა კომპანიის წარმომადგენელს და ვთხოვდი აი შემდეგ ჩემპიონატზე, რომ გამოუშვან ეს ოპერატორები. საუკეთესო ოპერატორები გამოუშვან და მიიღონ მონაწილეობა. იქნება მით უკეთესი. მიიღონ მონაწილეობა ამ ჩემპიონატში. მე უერთდები და ძალიან მინდა რომ გაიცე, თუმცა მანამდე ძალიან ბევრჯერ შევხვდებით ახლა ელიტ მოტორს ჩვენ სტუდიაში, მაგრამ ელიტ მოტორსის და Volvo construction equipment-ის აი ამ ღონისძიებაში, რომელმაც ერთგვარად ტრადიციის სახე მიიღო და ჩვენთვის ძალიან აზარტულია, ძალიან ბევრი მიზეზის გამო. ამის გაშუქება თუ კომპანიები უფრო აქტიურად ჩაერთვებით, გელოდებით მე სტუდიაში, საიმისოთ რომ თქვენი მონაგარი და თქვენი შედეგები მაქსიმალურად ასე ვთქვათ წარმოვაჩინოთ. თემო, შემაჯამებელი კითხვა არის შემდეგი. წლევანდელი ღონისძიების გამომდინარე იმიდან, რომ შეიძლება ოპერატორების დონეზე მეც მოვისაკლისე რაღაცეები, მაგრამ წარმომადგენლობითი იყო ძალიან და მე როგორც მივხვდი, თვითონ შეჯიბრიც გართულებული იყო, ხო, თავისი ამოცანებიდან გამომდინარე. კი, აუცილებლად ახლა ჩვენი ინტერესიცაა და როგორც ახსენეთ, თქვენ აზარტულია უკვე ყველასთვის ეს შეჯიბრება და აქედან გამომდინარე მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ განსხვავებული ორიგინალური ყოფილიყო და ყველასთვის სანახაობრივი ყოფილიყო ეს შეჯიბრება და მე მგონი, რომ გამოვიდა ესე და ყველა დამეთანხმება დამსწრეს საზოგადოებიდან. ასე რომ შეჯიბრება ცოტა უფრო რთული იყო, რა თქმა უნდა. გარემო პირობებიც გავლენას იქონიებს ხოლმე ამ ყველაფერზე, იქ ცოტა ქარი დაუბერავს, ასე შემდეგ და მაგრამ ძალიან კარგად გაართვეს თავი ამ ყველაფერს და რა ვიცი, ყველას ვინც მოვიდა, მიიღო მონაწილეობა. მადლობა მინდა გადაუხადო მომავალ წელსაც კიდე ველოდებით და აუცილებლად უნდა აღვნიშნო ის, რომ სრულად უსასყიდლოა, უბრალოდ უნდა მოვიდნენ და გვაჩვენონ რა შეუძლიათ. ასევე მინდა დიდი მადლობა მოუხადო ელიტ მოტორსის დამფუძნებელს, დირექტორს ბატონ ზვიად ართელიძეს. ასევე ყველა წარმომადგენელს, ვინც მონაწილეობა მიიღო ოპერატორების კლუბის დაფუძნებაში, ასეთი სახალისო ჩემპიონატის ჩატარებაში.
წარმატებები და ზურგის ქარი Elite Motors მათ პარტნიორებს Volvo Construction Equipments წარმატებები ჩვენს ბიჭებს მადლობა თემურ მახვილაძეს კომპანია Elite Motors-ის გაყიდვების და მარკეტინგის მენეჯერს მობრძანებისთვის კიდევ ერთხელ მინდა მიულოცო გურამადიკაშვილს გამარჯვება მე მადლობა წარმატებები თქვენ ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის და ჩვენთან ერთად იყო დავით გელაშვილი მეორე ადგილის გამარჯვებული და თუ ოპერატორების ხმას და თუ ერთი კონკრეტული კომპანიის ხმას და ჩვენ ხმას შეიგონებთ, გაიცათ ვინძლო რომ გაცილებით მეტი მონაწილეობა იყოს და მეტი კონკურენცია ამ ადამიანებსაც ჭირდება წახალისება, мотиваცია, გამოჩენა და ამისთვის ვარსებობთ ჩვენ BMG. მოკლე რეკლამა და სულ მალე დაგიბრუნდებით. დავით ბოტკოველის რუბრიკა იქნება სულ მალე ეთერში, საკმაოდ საინტერესო კვირის და შაბათ-კვირის მონაგარით. საქმიანი დილით უკვე ფექაბაციკაძესთან ერთად დავბრუნდით და ძალიან საინტერესო მიმოხილვა გველოდება წინ. ეტალონური მარკების ნავთობის ფაზით ზვირდება. ინვესტორები ირანის წინააღმდეგ სანქციების ამოქმედებასთან დაკავშირებით შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის გადაწყვეტილებას ელოდებიან, რომელიც უკვე მიმდინარე კვირაში უნდა გახდეს ცნობილი. აი გასული კვირის საინტერესო გზავნილებით და ცვლილებებით, ასევე მოლოდინებით უკვე დავით ბოტკოველთან ერთად HT Forex-ის ანალიტიკოსთან ერთად გავაგრძელებთ საქმიანი დილაში საუბარს. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისათვის. კვირას დავანონსეთ პარასკევის მოლოდინი, როცა უკვე უნდა გცოდნო და გარკვეული ინფორმაციები. რა შედეგები მივიღეთ და როგორი არის ახლანდელი ანალიზი? პირველ რიგში ესე გრძელდება დოლარის გამყარების პროცესი მთელ მსოფლიოში, არა მარტო ვთქვათ სხვადასხვა რეგიონში. მნიშვნელოვანი არის, რომ დოლარი ისევ ძალიან ძლიერად გამყარდა ფუნტ სტერლინგთან, გამოწვეულია სხვადასხვა ფაქტორებით, რა თქმა უნდა. პირველ რიგში რომ ფუნტის სისუსტითაა გამოწვეული, ანუ ეკონომიკა როგორც წინაზე ვთქვით, უფრო შენელებულია ვიდრე ვთქვათ წინა პერიოდში. პლუს ამას რა თქმა უნდა ემატება ფედერალური რეზერვების განცხადება, სარეზერვო სისტემის განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ კიდევ გაზრდის საპროცენტო განაკვეთს ფაქტიურად ორჯერ. თუმცა აქ საინტერესო დეტალი არის, რომ ფედრეზერვის სხდომაზე გაჟღერდა, რომ უმრავლესობა თანახმაა, რომ წლის განმავლობაში ორჯერ არ გაზარდონ, გაზარდონ სამჯერ უკვე აი ამ წელიწადს, რადგანაც ეს ხელშეუწყობს უკვე ეკონომიკის განვითარებას. დააჩქარებს ინფლაციის პროცესს და ასე შემდეგ. მთლიანობაში ფედრეზერვმა დადებითად შეაფასა, მოდი ესე ვთქვათ, მიმდინარე პოლიტიკა ეკონომიკური და ფაქტიურად აი ეს გაზრდა ზუსტად ამით არის გამოწვეული, რომ არ შეუშალოს ხელი მუხრუჭის ფუნქცია არ იქონიოს. ფაქტიურად აი ამ დაბალმა პროცენტმა ნელ-ნელა უნდა გაიზარდოს ეს პროცენტი. თუმცა აქვე მნიშვნელოვანი იყო თვითონ როგორც თქვით ადრე მუშევრობის დონესთან დაკავშირებით მინიმალურზე ჩამოვიდა ფაქტიურად ეს გამოწვეულია სეზონური სამუშაოებით პირველ რიგში თავისთავად იმიტომ რომ გაიხსნა სეზონი მოდი ესე ვთქვათ ხო და კი ბატონო დროებითი სამუშაოების და 4%-ის ნაცვლად რაც დაანონსებული იყო 3.9% გამოვიდა და თუ ესე გაგრძელდება ფაქტიურად არ არის გამორიცხული მოდ დავაანონსოთ ესე ვთქვათ არ არის გამორიცხული 3.5%-მდე ჩამოვიდეს უმუშევართა რაოდენობა ეს ძალიან ესე ვთქვათ დიდი მაჩვენებელია და რაც გავლენას იქონიებს თავისთავად აი ეს ყველაფერი უკვე კიდევ ხელშეუწყობს დოლარის გამყარების პროცესს აქვე არის მნიშვნელოვანი ის რამდენად ქვეყანას აწყობს თვითონ აი ეს დოლარის გამყარების პროცესი ეს მეორე საკითხი არის ვნახოთ თვითონ ფედერალური რეზერვი რას მიიღებს რა გადაწყვეტილებას მიიღებს შესაძლებელია ესეთმა გამყარებამ გარკვეული ცვლილებებიც გამოიწვიოს ბაზრებზე არ ვაჭრობასთან დაკავშირებით მაგალითად რა შეიძლება გამოიწვიოს მაგალითად ინფლაცია შენელდეს მაგალითად აი ექსპორტის რიცხვი შემცირდეს და ასე შემდეგ ანუ კონკურენტუნარიანი უნდა გახდეს სხვადასხვა რეგიონებთან დოლარი და ვნახოთ ჯერჯერობით ამ ეტაპისთვის ხო არაფერი ისეთი შენელება ეკონომიკაში არ შეიმჩნევა თუნდაც ექსპორტი ავიღოთ თუნდაც თქვათ სხვადასხვა წარმოების ინდექსები ავიღოთ და ასე შემდეგ მთლიანობაში შეერთებულ შტატებში კარგად მიდის კარგი ტემპები ევროზონაში აი რაც შეეხება ევროზონას, ეს საინტერესო პროცესი, აი ბრიტანეთის შემდეგ ფაქტიურად ევროზონაში ცოტა მუხრუჭები შეიმჩნევა.
სამწუხაროა ეს პროცესი, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ რეალობაში ბოლო რამდენიმე ხნის განმავლობაში, აი 2017 წლიდან მაისიდან თუ მარტიდან დაახლოებით 1 წელია. დაახლოებით მოდის მთლიანი შიდა პროდუქტის მაჩვენებელი უკვე დაღმავალი მიმართულებით. სამწუხაროა, იმიტომ რომ ფაქტიურად ყველა ინდექსი ჯერჯერობით ამ ეტაპზე აჩვენებდა კარგ მაჩვენებელს და აი ბოლო პერიოდში უკვე დაიწყო კლება. ეს შეეხება წარმოების ინდექსს, ეს შეეხება არასაწარმოო სექტორის ინდექსს და ასე შემდეგ. თუმცა აი ამან კიდე ხელი შეუწყო, რომ თქვათ დოლარი გამყარებულიყო გარკვეულწილად, იმიტომ რომ ინვესტორები ფაქტიურად ეხა გადაწყვეტენ საით გადავიდნენ პირდაპირი გაგებით დოლარისკენ, ევროსკენ, ფუნტ სტერლინგისკენ ფაქტიურად ჩანს, რომ ინვესტორებს ძალიან ესეთი ცოტა შიშები გაუჩნდათ და შესაბამისი რეაქციაც მიიღეთ, საკმაოდ ესეთი დიდი ვარდნა გამოიწვია ფუნტ სტერლინგზე, რასაც ფაქტიურად არავინ არ მოელოდა. ეხლა აი ამ ეტაპისთვის. ევროსთან მიმართებაში როგორი განწყობა ინვესტორებში, იმიტომ რომ ევროც რეალურად პოზიციებს დოლართან მიმართებაში გარკვევს. კი, მაგრამ არც ისეთი სიძლიერით, თქვათ, როგორც ფუნტ სტერლინგი და შესაბამისად შეიძლება ვივარაუდოთ ეხლა ინვესტიციების შესახებ ინფორმაციებიც გამოდის თავისთავად, უცხოური ინვესტიციების შესახებ და ვნახავთ აი ჯერჯერობით აი გარკვეული კლების ტენდენცია არის, მაგრამ ისეთი მასშტაბით არ არის ეს კლების ტენდენცია, რომ ვთქვათ, რომ აი კიდე წამოვა, ვთქვათ, ევრო დაეცემა დასუსტება დოლართან მიმართებაში. ჯერ ინარჩუნებს, რაც შეეხება აი ფუნტ სტერლინგთან, იქ პირიქით ევრო მყარდება, ანუ გამოდის, რომ დიდი ბრიტანეთიდან გადადიან როგორც ევროზონისკენ, ისე ვთქვათ, სხვადასხვა ვალუტებისკენ. ფუნტის მიმართ ეს კვირა კიდევ ერთი მოლოდინის რეჟიმს გვიჩენს რეალურად, რას ველოდებით შემდეგ ორშაბათს რაზეც შეიძლება რომ გქონდეს უკვე ანგარიში, რაც სრულება მოხდება მასთან მიმართებით. კი ბატონო, ანუ მთლიანი ესე ვთქვათ მოლოდინები, ეს სამი კვირა ფაქტურად ფუნტის მოლოდინები არის, იმიტომ რომ გამოვა საპროცენტო განაკვეთთან დაკავშირებული ინფორმაცია, საბაზისო პროცენტის ცვლილებას არ ველით, იგივე დარჩება, რა თქმა უნდა. აქვე გასათვალისწინებელია ერთი მომენტი, რომ ყოველთვის საპროცენტო განაკვეთის გამოსვლას თან ახლავს ხოლმე ეროვნული ბანკის პრეზიდენტების გამოსვლა, თუმცა აი ამ ეტაპზე ჯერ არ არის დაგეგმილი. სამწუხაროდ, იმიტომ რომ გავარკვიოთ თუ რა მიმართულებები ექნება, თუმცა ინფლაციასთან დაკავშირებით პროტოკოლს ველოდებით ამ კვირაში საბაზისო პროცენტის გამოსვლასთან ერთად. ძალიან საინტერესო იქნება ეს პროტოკოლი, იმიტომ რომ ფაქტიურად აი აქ უნდა დავინახოთ ის განწყობები არა მარტო ეკონომიკის მიმართ თავისთავად, რაც გააჩნია თვითონ ინგლისის ბანკს და პატარა ესე ქვესათაურებივით შეიძლება ამოვიკითხოთ კიდეც თქვათ აი ამ ინფლაციის პროტოკოლთან დაკავშირებით. ბიზნესისთვის ეს იქნება ბევრი განსაზღვრელი. თავისთავად ბიზნესისთვის განსაზღვრელი იქნება, პლუს ამას ემატება ეს რთული, ესე ვთქვათ, პერიოდი ინგლისისთვის, რასაც ქვია ეს ბრექსიტის თემა და ნახოთ როგორ გადაწყდება ეს ყველაფერი. მიმდინარე კვირა ძალიან საინტერესო იქნება. შემდეგ ორშაბათს აუცილებლად შევხვდებით, რა თქმა უნდა, ანალიზით იმ შედეგებზე, რომელიც სწორედ ამ კვირის ბოლოსთვის უკვე საპროცენტო განაკვეთის სრულებასთან დაკავშირებით უნდა შევიტყოთ. მადლობა სტუმრობისათვის. დავით ბოტკოვოს მასპინძლობთ საქმიანი დილის სტუდიაში. ჩვენ კი უნდა გავაგრძელოთ უკვე საქმიანი დილის მაყურებლისათვის ეთერის სხვა თემით, სანტექნიკ სერვისი უნდა გავიცნოთ, რომელიც მომხმარებლებისათვის 7 გარემოს შექმნაზე 6 წელია ზრუნავს. პროფესიონალი გუნდის და თანამედროვე სპეცტექნიკის გამოყენებით კომპანია ნებისმიერი სირთულის წყალსადენ კანალიზაციის შიდა და კერძო ქსელების საავარიო და სარემონტო სამუშაოებს ასრულებს. მათი პირობების და მომსახურებების შესახებ ჩვენი სიუჟეტი ვნახოთ. სწრაფი, ხარისხიანი და სრულყოფილი, ასე შეიძლება დახასიათდეს კომპანია სანტექ სერვისი, რომელიც მომხმარებლისთვის მშვიდი და კომფორტული გარემოს შექმნაზე კვირაში 7 დღე, 24 საათის განმავლობაში ზრუნავს. კომპანიის ძირითადი სამუშაო წყალსადენ კანალიზაციის შიდა და კერძო ქსელების საავარიო და სარემონტო სამუშაოების შესრულებაა. კვალიფიციური ხელოსნებით, თანამედროვე აპარატურითა და ყველა საჭირო სპეცტექნიკის გამოყენებით, კომპანია ნებისმიერი სირთულის სამუშაოს თავს მარტივად ართმევს. აქ წარმოდგენილია აპარატურა, რომელიც არის ფარული დაზიანებების აღმოსაჩენად საჭირო ყველა ტექნიკა. სხვათა შორის ერთ-ერთი კომპანია ვართ, რომელსაც ეს ტექნიკა გაგვაჩნია. ეს არის ფარული დაზიანება წყლის შენობაში და შენობის გარეთ, რაც საჭიროა, რომ ფარული დაზიანება აღმოვაჩინოთ წყლის გაჟონვის. ეს არის აპარატურა, რომელიც კედელში ეძებს მილის მიმართულებას
როგორ გადის მილები, პლასმასის, რკინის, ნებისმიერი ტიპის მილები. კამერა, რომელიც მილებში შიგნით შედის, კანალიზაციის მილებში, შახტებში ავათვალიერებთ, თუ რა ჭირს მილს, რა დეფექტი აქვს, სადა აქვს პრობლემა და შემდეგ ვიწყებთ კონკრეტულად იმ ადგილას, იმ პრობლემის მოგვარებას. კომპანია ემსახურება როგორც ფიზიკურ, ასევე იურიდიულ პირებს. წლების განმავლობაში დაგროვილი გამოცდილების საფუძველზე სანტექს სერვისმა სააბონენტო მომსახურების პრინციპები შეიმუშავა, რომელიც როგორც ერთჯერად, ასევე ინდივიდუალურად მორგებულ 24 საათიან ულიმიტო სააბონენტო მომსახურებას ითვალისწინებს. ჩვენ თავაზობთ ყველა სეგმენტს, როგორც კერძო მოსახლეობას, ასევე ორგანიზაციებს, ჩვენ სერვისებს. ჩვენი სერვისებში შედის წყალსადენის, სანააღმრო და კანალიზაციის სისტემებზე საავარიო მდგომარეობის დროს მომსახურება. კომპანიამ რამოდენიმე თვის წინ შეიმუშავა ახალი პროდუქტი. ეს პროდუქტი თამამად შემიძლია გამოცხადო, რომ ერთადერთი კომპანია ვართ, ვინც თავაზობს როგორც მოსახლეობას, ისევე ორგანიზაციებს ფასდაკლების ბარათებს. კომპანიის მიერ შეთავაზებული მომსახურების მაღალი ხარისხის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დადასტურებაა ISO სერტიფიკატი, რომელსაც სანტექს სერვისი 2017 წლიდან ფლობს. მაღალი სტანდარტებისა და კვალიფიციური კადრების მეშვეობით სანტექს სერვისი დღესდღეობით მომსახურებას ათობით კომპანიას და ასობით ფიზიკურ პირს უწევს. ჩვენი კომპანია სანტექს სერვისის მომსახურებით კმაყოფილი იქნება გამომდინარე, რომ ყოველი წელიწადია ხელშეკრულება, რაც გაფორმებული გვაქვს, ყოველთვის ვიყენებთ მის მომსახურებას. ნებისმიერ პერიოდში, როდესაც ვამატებთ ობიექტებს, უშუალოდ ვაფორმებთ დამატებით ხელშეკრულებას, სადაც უკვე ფიქსირებული ტარიფიდან გამომდინარე თანამშრომლობთ. პირადად ჩემთვის, როგორც ახლა სავაჭრო ობიექტების ხელმძღვანელისთვის, ოპერატიულობა. როდესაც ხარვეზი მაქვს, მომენტალურად უნდა მოხდეს ამ ხარვეზის აღმოფხვრა. ეს ხდება. ამიტომ ჩვენ სამომავლოდაც ვგეგმავთ ამ კომპანიასთან თანამშრომლობას. კომპანია სანტექს სერვისთან უკვე დაახლოებით 6 წელია თანამშრომლობთ. სასიამოვნო ურთიერთობები გვაქვს, პროფესიონალური ურთიერთობები გვაქვს. აკეთებენ ყველაფერს სწრაფად, ხარისხიანად. ჩვენ ვირჩევთ სანტექს სერვისს, იმიტომ რომ ისინი არიან პროფესიონალები, აქვთ საკმაოდ კაი დონის ტექნიკა და იციან თავისი საქმე. კომპანიაში აცხადებენ, რომ სამომავლოდ მათ სერვისებს საქართველოს სხვა რეგიონებიც მიიღებენ. უახლოეს მომავალში სანტექს სერვისი ახალი ტექნიკის შეძენას და კადრების ზრდას გეგმავს. საქმიანი დღეს ახლა სამართლის რუბრიკის დროა, რომელსაც დღეს ელენე ჩომახიძე ადამიანის უფლებების დაცვის და გამოხატვის თავისუფლებაზე სტუმრებთან ერთად საუბრით გააგრძელებს. ელენე, დილა მშვიდობის, მოგესალმებით. დილა მშვიდობის, ანა, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. შენ სწორად აღნიშნე, ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ადამიანის ფუნდამენტურ უფლებებზე და ამ უფლების დაცვის კუთხით საქართველოში არსებულ მდგომარეობაზე. გვეყოლება რამდენიმე ძალიან საინტერესო სტუმარი ამ თემაზე სასაუბროთ. პირველ რიგში მაყურებელს უნდა უთხრა, რომ დღეს საქართველოს იუსტიციის უმაღლეს საბჭოში ისაუბრებენ და განიხილავენ საქართველოს ადამიანის უფლებათა საქართველოს ომბუდსმენის ანგარიშს, რომელიც შეეხება ადამიანის უფლებების დაცვას საქართველოში და დღეს უნდა შემოგვიერთეს სტუმრად იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი ქალბატონი ნაზი ჯანიზაშვილი იმისათვის, რომ მან გითხრას რამდენიმე შეკითხვაზე გვიპასუხოს და გითხრას თუ რა მდგომარეობა საქართველოში ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით და როგორია ომბუდსმენის ანგარიში და ასევე ცხადია რა პასუხი აქვს საბჭოს წევრებს აღნიშნულ ანგარიშთან დაკავშირებით, როგორია მათი შეფასებები. დილა მშვიდობის, ქალბატონი ნაზი, დიდი მადლობა იმისთვის, რომ იღებთ საქმიან დილაში მონაწილეობას. რომ გითხრათ პირველ რიგში ანგარიშთან დაკავშირებით, რამდენად პოზიტიური აღნიშნული ანგარიში და რა საჩვენებს, რა მიმართულებებით რჩება ჯერჯერობით კვლავ გამოწვევები საქართველოში, როდესაც საუბრობთ ადამიანის უფლებებზე და მათ დაცვაზე. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის. როგორც ესეთ იუსტიციის უმაღლესი საბჭო დღეს უკვე მესამედ იხილავს სახალხო დამცველის ანგარიშს და იმ თავს, რომელიც ეხება ადამიანის უფლებებს და სამართლიან სასამართლოს უფლების დაცვას საქართველოში. ბუნებრივია, ეს ანგარიში არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე იმედი მაქვს, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭო შეეცდება, რომ მაქსიმალურად გაითვალისწინოს დასმული საკითხები და რეკომენდაციები, რომელიც ანგარიშია მოცემული. ამასთან, როგორც იცით, რამდენიმე წუთში იწყება საბჭოს ხდომა და როგორც ამჟამად შემცნობილი არის, სახალხო დამცველის მოადგილე მიიღებს მონაწილეობას იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ხდომაში და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან საინტერესო და მისაღები ფორმატი იმისათვის, რომ მხარეებს შორის შედგეს თანამშრომლობა, უკეთ იყოს ინფორმირებული საბჭო, თუ რა რეკომენდაციები აქვს სახალხო დამცველს, რას გულისხმობს ამა თუ იმ კრიტიკის მიღმა და იმედი მაქვს, რომ აი ამ ფორმატით მუშაობა შესაძლებლობას მოგცემს, რომ
უფრო მეტი შედეგები გქონდეს და უფრო მეტად გავითვალისწინოთ დასმული რეკომენდაციები და საკითხები. მე საუბრის დასაწყისში არ მიხსენებია ესე რომ ვთქვათ უმიზეზოდ გამოწვევები, რომელიც ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით არსებობს, შეიძლება არსებობდეს ქვეყანაში. სასამართლოს როლზე მინდა კითხოთ აუცილებლად თქვენი შეფასება როგორი იქნება, რამდენად მნიშვნელოვან როლს თამაშობს სასამართლო, საქართველოს სასამართლო სისტემა და სასამართლო ადამიანის უფლებების დაცვაში და ამ კუთხით რა პრობლემებს ხედავთ თქვენ? პრეცედენტების მიხედვით და თქვათ პრაქტიკაში რა იკვეთება? როგორც იცით, სამართლიანი სასამართლოს უფლება არის ძალიან კომპლექსური საკითხი და უპირველეს ყოვლისა სასამართლოს ეფექტიანობაზე უნდა ზრუნავდეს და კანონით ვალდებულება აქვს ბუნებრივია რომ ზრუნავდეს სწორედ იუსტიციის უმაღლესი საბჭო. ამიტომ მიმაჩნია რომ ის საკითხები, რომელიც ანგარიშია მოცემული, იუსტიციის საბჭოს განხილვის საგანი უნდა გახდეს. იმის შესახებ თუ რა მდგომარეობა ამ ანგარიშის თანახმად საუბარი არის იმაზე რომ სასამართლოს პრაქტიკასთან დაკავშირებით არსებობს გამოწვევები, მათ შორის არის მხარეთა თანასწორობა, დაუშვებელი მტკიცებულებების საკითხი, ასევე ძალიან ბევრი რამ არის საუბარი, ასევე დასაბუთებულობაზე განაჩენების და სხვა პრაქტიკაზე, რომელიც უშუალოდ სასამართლოს ეხება და ყველაზე მთავარი გამოწვევა, რომელზეც უკვე ყველა საუბრობს და ამაზე ღიად არის უკვე საკმაოდ საუბარი ყველა ფორმატში, ყველა ორგანიზაციის მიერ, რომ საქმეთა გაჭიანურება ძალიან ხელს უშლის სამართლიანი სასამართლოს უფლების დაცვას, ვინაიდან მართლმსაჯულება როგორც გვიანდება და ხშირად არის ქალბატონი თქვენთან ბოლო შეკითხვებული სამართალწარმოება ხელს უშლის თქვენთან შეკითხვა მექნებოდა უშუალოდ გამოხატვის თავისუფლების მიმართულებით და ამ თავისუფლების გამოხატვის თავისუფლების რეალიზების კუთხით რა მდგომარეობაა თქვენი შეფასებით და აღნიშნულ ანგარიშშიც თქვენ ცხადია გაეცანით ამ ანგარიშს დათმობილია ერთი თავი სწორედ გამოხატვის თავისუფლებას და ამ მიმართულებით გამოწვევებს რომელიც რჩება საქართველოში. გამოხატვის თავისუფლება მოგეხსენებათ არის ერთ-ერთი ფუნდამენტური ღირებულება დემოკრატიულ საზოგადოებაში და ბუნებრივია სასამართლოს აქვს უმნიშვნელოვანესი როლი რომ დაიცვას გამოხატვის თავისუფლება ისეთი ფორმით როგორიც ეს არის მისაღები დემოკრატიული საზოგადოებისთვის და ადამიანის უფლებების პატივისცემისთვის. ჩვენ ვიცით რომ ბოლოდროინდელი პრაქტიკა საზოგადოებაში გარკვეული კრიტიკა გამოიწვია, ვინაიდან მე გახლავართ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი, ჩემი მხრიდან მოსამართლის კონკრეტულ საქმეზე საუბარი ალბათ არ იქნებოდა და მართებული, მიუხედავად იმისა, რომ ამას კანონი აბზალავს, მაინც შესაძლებელია ეს არ იყოს სწორად აღქმული უშუალოდ მოსამართლებისგან, რომლებიც საქმეებს იხილავენ და მოგეხსენებათ, რომ ჯერჯერობით ამ საქმეებზე, ამ ერთ-ერთ საქმეზე არ არის საბოლოო გადაწყვეტილება, მით უმეტეს ამ ეტაპზე მიღებული, მაგრამ რა არის აქ საბჭოს როლი, რომ გამოხატვის თავისუფლება იყოს უმაღლეს დონეზე დაცული. საბჭომ უნდა გააკეთოს არჩევანი ისეთ მოსამართლეებზე და ისეთი ფორმით შეარჩიოს და დანიშნოს მოსამართლეები, რომლებიც მაქსიმალურად შეამცირებს კითხვებს საზოგადოებაში და ადამიანები, რომლებიც შეერჩევიან მოსამართლის თანამდებობაზე, იქნებიან მაქსიმალურად კომპეტენტურები ადამიანის უფლებების ცოდნის თვალსაზრისით. ამიტომ მე ზოგად განმარტებით და შეფასებით შემოვიფარგლები, როგორც საბჭოს წევრი, ჩვენ ვალდებულები ვართ საზოგადოებას, ასე ვთქვათ, შევთავაზოთ ისეთი მოსამართლეები, რომლებიც დაიცავენ მათი გამოხატვის თავისუფლებას მაქსიმალურად. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონაზე იმისთვის, რომ იღებდით მონაწილეობას და გვიპასუხეთ შეკითხვებზე, წარმატებებს გისურვებთ. მე კი უნდა დავბრუნდე გადმოვინაცვლო სტუდიაში და ესე ვთქვათ, წარვადგინო ჩემი სტუმრები, გიორგი მშვენიერაძე, კონსტიტუციონალისტი და გიორგი ტურაზაშვილი, ადვოკატი და იურისტი. დღეს იქნებიან ჩვენთან ერთად იმისათვის, რომ ვისაუბროთ ადამიანის უფლებების კუთხით არსებულ მდგომარეობაზე საქართველოში და კონკრეტულად გავამახვილოთ ყურადღება გამოხატვის თავისუფლებაზე და ამ თავისუფლების და ამ უფლების რეალიზებაზე საქართველოში და პრაქტიკაზე, რომელიც ჩვენ გვაქვს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ იმისთვის, რომ იღებთ მონაწილეობას იურიდიულ რუბრიკაში და პირველი კითხვა პრინციპში და მინდა გთხოვოთ რომ მოკლედ გვიპასუხოთ ამ შეკითხვაზე, იქნება პრინციპში ის შეკითხვა, რომელიც ქალბატონ ნაზისაც დავუსვი და არ დავეყრდნოთ მხოლოდ ანგარიშს, არამედ თქვენი სამართლებრივი შეფასებაც მინდა რომ მოვისმინო, როგორი მდგომარეობაა საქართველოში ადამიანის უფლებების დაცვის მიმართულებით. ბატონო გიორგი, თქვენ რომ გვიპასუხოთ და შემდეგ ცხადია ბატონო გიორგი თქვენ პასუხსაც მოვისმინოთ. ზოგადად ადამიანის უფლებებზე საუბარი ძალიან ვრცელია და მოკლედ ძალიან ძნელი სათქმელია, თუკი სასამართლოსთან კონტექსტში იქნებოდა ეს კითხვა დასმული, უნდა ვთქვათ, რომ სამწუხაროდ სასამართლო რჩება ერთ-ერთ
ერთ-ერთ ყველაზე ჩამორჩენილად განვითარებულ ინსტიტუციად საქართველოში. თითქმის ყველა უწყებას, თითქმის ყველა ინსტიტუტს შეეხო ძირეული რეფორმები, მეტნაკლებად მოხდა მათი მოდერნიზება და გადაწყობა თანამედროვე გამოწვევებზე, ხოლო სასამართლო გვაქვს ჯერ კიდევ საბჭოთა წარსულში ჩარჩენილი და ეს ძირითადად ხარისხს ეხება სასამართლოს საქმიანობის. მათი და ეს კრიტიკა, რომელიც ახლა ჩემგან მომდინარეობს, არ არის ჩემი მარტო პირადი სუბიექტური აზრი, ეს არის მართლმსაჯულების კოალიციის მოსაზრებაც, რომელზეც ძალიან ხშირად არაერთ ანგარიში აღნიშნავ. დიახ, ერთ-ერთი ყველაზე მთავარი პრობლემა ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით ქვეყანაში რჩება სასამართლო ხელისუფლება, რადგანაც ის უნდა იყოს გარანტორი ადამიანის უფლებების დაცვის და სამწუხაროდ ხშირად თავად ხდება წყარო ადამიანის უფლებების დარღვევის. კი ბატონო გიორგი, თქვენ თუ თვლით, რომ სასამართლო არის ან არ არის მოწოდების სიმაღლეზე საქართველოში და რამდენად დიდია სასამართლოს როლი ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით? მეც მოგახსენებთ, ანუ ბოლოდან დავიწყებდი უფრო, როლი არის უდიდესი, შეიძლება ითქვას, იმდენად რამდენადაც ქვეყნის და ხალხის შიდა სამართლებრივ პოლიტიკას აწყობს და აალაგებს, აბალანსებს სასამართლო. მისი როლი არის პირველი და უმთავრესი. უბრალოდ გიორგისგან ოდნავ განსხვავებით გეტყოდით, რომ გარკვეული ცვლილებები არის და სამწუხაროა, რომ ასევე დარჩენილი არის პრობლემები. უფრო გადავანაცვლებდი სხვა ადგილზე და ცოტა შეიძლება ითქვას, მაგალითად საგამოძიებო ორგანოების მუშაობას ავწევდი, ეგრეთ წოდებული ჩამორჩენილობის კუთხეს თუ მივადგებით, უფრო მათ. თუმცა აქ ისევ მთავარი როლი სასამართლოს აკისრია და ბოლოში ნებისმიერი ინტერესი, რომელიც მიდის თავისი, ასე ვთქვათ, მოთხოვნებით, თავისი არგუმენტაციით, უნდა მოახდინოს ამაზე სწორი და სამართლებრივი რეალიზაცია სასამართლომ. სამწუხარო ის არის, რომ სასამართლო სისტემა ერთია, მაგრამ მათი გადაწყვეტილებებიდან გამომდინარე უკვე შიდა სამართლებრივ სფეროში აღარ რჩება არაფერი იურიდიული მექანიზმი, რომ რაიმე თქვა თუნდაც პროტესტი გამოხატო. დასახელდა რამდენიმე მიზეზი, თუნდაც ერთი იყო გადატვირთულობა, ამაზეც იყო საუბარი. რამდენად თვლით, რომ საერთოდ ყველაფრის თავი და თავი არის მხოლოდ და მხოლოდ გადატვირთულობა და თქვა თუნდაც მოსამართლეთა არასაკმარისი რაოდენობა. არამედ ჩემი შეკითხვა იმაში მდგომარეობს, რომ ხომ არ არის ეს პროფესიონალიზმი და გამოცდილება უშუალოდ კონკრეტული მიმართულებებით, როგორიც არის თუნდაც ადამიანის უფლებების დაცვა. შეიძლება ცოტა ახალი ხილია ჩვენი სასამართლოსთვის და გამოცდილება ამ კუთხით. ყველა მიზეზს აქვს ერთი საწყისი, ეს არის სამწუხაროდ ნების არარსებობა, იმიტომ რომ როდესაც ვიცით, რომ ჩვენი ტიპის ქვეყნებისთვის საჭიროა მინიმუმ 650-700 მოსამართლე და როდესაც 2013 წლიდან მოყოლებული იუსტიციის სკოლაში მიღება 10 ან 12 კაცი ცხადებოდა და მხოლოდ რა დაახლოებით 100 ადამიანმა დაამთავრა ეს სკოლა, ეს ნიშნავს, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს არ ჰქონდა ხედვა იმ გამოწვევების შესახებ, რომელიც უნდა ეპასუხა. ხო, ეს არის, რომ მინიმუმ 700 მოსამართლე უნდა გყავდეს. ეხლა რო საქმე გადატვირთულება არ გქონდეს, ეს არის პრაქტიკა სხვა ჩვენი ტოლი მოსახლეობის ტოლი ქვეყნების, მაგრამ ამაზე ვერ პასუხობს სათანადოდ. ის რომ სასამართლოებში საათობით აი ბატონო გიორგი პრაქტიკოსი ადვოკატია, რამდენი ხანი ჭირდება ადვოკატს, რომ სარჩელი ჩააბაროს თბილისის საქალაქო სასამართლოში. საათ ნახევარი დგას რიგში ყოველდღე ადვოკატი ერთი სარჩელი ჩაბარება. არ ჭირდება დიდი ნება, ამას ჭირდება უბრალოდ პატარა თავის განძრევა, მაგრამ სამწუხაროდ ნება არ არსებობს. აი ესე პრიმიტიულად უყურებენ, თუ კი რიგები იქნება, ცოტა ხალხი მართავს სასამართლოს, ეს განცდა. ბატონო ისე ხუმრობით თქოს მეორეც არის, მეორე მოსარჩელეს ხო არა ყავს. არ ამას ხუმრობით ამბობთ, რა თქმა უნდა, არის რაოდენობა მეორეა, მაგრამ უნდა იყოს, რა თქმა უნდა. არსებობს ალბათ კომპლექსური რა განაპირობებს ეს ეგ არის ყველაზე მთავარი. ამას განაპირობებს, რომ ადამიანების დანიშვნა თანამდებობებზე სასამართლო ხელისუფლებაში ხდება არა კვალიფიკაციით, გამოცდილებით და უნარების შეფასებით, არამედ ახლობლობით ერთი კლანის ჯგუფი ინიშნება ყოველთვის ყველა თანამდებობაზე და ეს განაპირობებს მე მათ რომ მათ არ აქვს კვალიფიკაცია, მათ აქვს მორჩილება. კი ბატონო, ჩვენ ძალიან სასამართლოს თემაზე რომ არ გადავერთოთ, ესე რომ ვთქვათ, ბოლომდე მინდა რომ იმ ამოსავალ წერტილს დაუბრუნდეთ, რის გამოც პრინციპში მე მინდოდა რომ თქვენ ყოფილიყავით ამ რუბრიკის სტუმარი და ფაქტობრივად ძალიან აქტუალური თემაა, გასულ კვირას ესეთ რეზონანსული საქმეა. ეს შეეხება კომპანია აისას და მათ წინააღმდეგ შეტანილ სარჩელს მერიის მხრიდან და შემდეგ სასამართლოს პირველი ინსტანციის გადაწყვეტილებას ამ საქმესთან დაკავშირებით. გამოხატვის თავისუფლება, ალბათ აღარ სჭირდება ამას თქვა, თუ რამდენად მნიშვნელოვანი უფლებაა, რამდენად ფუნდამენტური უფლებაა და რამდენად სჭირდება დემოკრატიულ ქვეყანაში ამ უფლებას დაცვა.
და ამ უფლების რეალიზებას, ესე ვთქვათ, ხელშეწყობა და დაცვა. მე აუცილებლად მექნებოდა ორივე თქვენგანთან ეს შეკითხვა. რამდენად მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის, საქართველოსთვის, განვითარებადი ქვეყნისთვის და ისეთი ქვეყნისთვის, რომელიც გარკვეული მიმართულებებით ახლა იდგავს ფეხს, აი ასეთი საქმე და ეს გადაწყვეტილება, რომელიც საქალაქო სასამართლომ გამოიტანა და რამდენად თქვენი შეფასება როგორი იქნება, სამართლებრივი შეფასება, რამდენად სწორი იყო ეს გადაწყვეტილება და პროცესები, რომელიც მიმდინარეობდა. თქვენგან დავიწყებდი ბატონო გიორგი. ხო, ეს საქმე ძალიან საგანგაშო არის, იმიტომ რომ რაც ახალი კანონი გვაქვს სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების შესახებ, ეს უკვე 2004 წლიდან იღებს სათავეს. სასამართლოს მიერ მსგავსი ან მიახლოებით მსგავსი გადაწყვეტილების მიღება არ ყოფილა, თუმცა ბოლო პერიოდში აი ორი საქმე შემიძლია გავიხსენო ამის გარდა კიდევ ერთი, რომელიც საგანგაშო სიგნალია მართლმსაჯულების სისტემიდან. ერთ ცნობილი გამონათქვამი არსებობს, რომ ლიბერალურ დემოკრატიებს სინამდვილეში ლიბერალურ დემოკრატიები, თანამედროვე ლიბერალურ დემოკრატიები ეფუძნება სინამდვილეში სამართლიანი სასამართლოს იდეას და არა უმრავლესობის პლებისციტს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი უნდა ესმოდეს სახელმწიფოს, რომ უმცირესობის ერთი ადამიანის უფლებების დაცვა არის სამართლებრივი სახელმწიფოს ფუნდამენტი და ლიბერალური დემოკრატიის ფუნდამენტი და არა უმრავლესობის მორალური ან ზნეობრივი ნების აღსრულება. ეს განასხვავებს სწორედ დემოკრატიულ და ლიბერალურ სახელმწიფოს სხვა სახელმწიფოებისაგან. აი მე იყო პირველი პრეცედენტი, ეს ხო ფადიასლის საქმე თუ გახსოვთ, ბიზნესმენი, რომელმაც გამოთქვა კრიტიკა ერთ-ერთი მოსამართლის მიმართ გადაწყვეტილებასთან მიმართებაში, მოსამართლემ საკუთარ სასამართლოში უჩივლა ამ თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლემ იჩივლა თბილისის საქალაქო სასამართლოში, სასამართლოში რომელსაც რელიზი ჰქონდა ერთი კვირის წინ გავრცელებული ამავე საქმეზე და იმავეს ამბობდა, რაც მე მოგვიანებით სხვა მოსამართლემ გადაწყვეტებაში დაწერა და მოუგო საქმე ფადიას. ეს ხო გამაუგნებელი ამბავი, იმიტომ რომ ესეთი რამ არ მახსოვს, როდის მოხდა საქართველოში, მოსამართლე თავის სასამართლოში ჩიოდეს. და მეორე რაც ახლა მივიღეთ, მე დავაზუსტებ, ეს არ იყო სასარჩელო წარმოება, ეს იყო ადმინისტრაციულ სამართალდარღვევის ოქმი, ეს განსხვავდება თვისობრივად, როდესაც თბილისის მერიამ ჩათვალა, რომ ადამიანის მიერ, კომპანიის მიერ საკუთარ სოციალურ გვერდზე განთავსებული, არა დარეკლამებული, ანუ დაბუსტული პოსტი, არამედ უბრალოდ დადებული პოსტერის შინაარსობრივი შეფასება შეუძლია არის თუ არა მორალური, ზნეობრივი, შეურაცხყოფს თუ არა ეთნიკურ ან ეროვნულ ან რელიგიურ გრძნობებს და ამ მოტივით დააჯარიმა. აქ კანონშიც არის პრობლემა მარტო მერიაში, მაგრამ პრობლემა უფრო დიდი არის სასამართლოში. რატომ? იმიტომ რომ ამ ტიპის გადაწყვეტილება ცალსახად წინააღმდეგობაში მოდის საქართველოს კონსტიტუციასთან და ეს ჩემი სიტყვები არ არის ფარატინა, ეს მე ვმარტავ ესე კონსტიტუციას. ეს არის საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ არაერთ საქმეზე გაკეთებული განმარტება და წინააღმდეგობაში მოდის აქვე მინდა ვთქვა, ხშირად მხარები აპელირებენ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს პრაქტიკასთან, რომელმაც 2018 წლის 30 იანვარს სეკმინადისის საქმე იყო ლიტვის წინააღმდეგ, ცალსახად თქვა, რომ მსგავსი შარჟი, მსგავსი რეკლამა არის დაცული გამოხატვის თავისუფლებით და კიდევ უფრო მძაფრად იყო რეკლამა, იყო იესო ქრისტე, რომელსაც ეცვა ჯინსი შარვალი და დიალოგები ქონდა ღვთისმშობელ მარიამთან, რომელიც უწონებდა უღმერთო ჩემი როგორი კარგი შარვალი გაცვია. ჩვენ სანამ ეთერში შემოვიდოდით, პრინციპში საუბარი ქონდა იმაზე, რომ რამდენად როგორ განვითარდა მოვლენები, ანუ აქ მერიამ თავისი ნებაყოფლობით თვითნებურად მიმართა სასამართლოს ინიციატივა მისი იყო თუ თქვათ რომელიმე პირმა მიმართა მერიას, ანუ ამ შემთხვევაში თქვენ როგორ შეაფასებდით ამ ფაქტს და მერიის მე ვიცნობ მხოლოდ სარეზოლუციო ნაწილს სასამართლოს, ვიცნობ საჯარო ვთქვათ სივრციდან და ვიტყოდი მახსოვს გავიხსენებდი ერთ რამეს ჩემი გამოცდილებიდან, როდესაც გავხდით ადვოკატთა ასოციაციის ეთიკის კომისიის წევრი, შეიძლება ირიბად თქვათ კვაზი მოსამართლის ფუნქციის შემსრულებელი. ძალიან ბევრი იყო შემთხვევა სიტყვის თავისუფლებასთან დაკავშირებით, აზრის გამოხატვის თავისუფლებასთან პრობლემების თვალსაზრისით. მოგეხსენებათ, ადვოკატები ძალიან აქტიურები არიან და ხშირად შეიძლება რაღაცა მუხრუჭები ნაკლები გააჩნიათ ხოლმე, როცა საუბრობენ, ან თქვათ რაღაც კრიტიკას ახდენენ და ასე შემდეგ. მახსოვს, როდესაც ერთ-ერთმა ადვოკატმა გამოიყენა თავისი პოზიციის დასაცავად, როდესაც უჩიოდნენ ფორმას აზრის გამოხატვის და შეურაცხყოფად მიიღო მეორე მხარემ კონსტიტუციის ჩანაწერი, რომელშიც ეწერა, ბუნებრივია ვიცით, რომ აზრის გამოხატვა არის თავისუფალი და დაუშვებელია ამ უფლების შეზღუდვა და აქ გაჩერდა მისი არგუმენტაცია. კონსტიტუციის ჩანაწერი ამთავრებს ამას. თუ არ ილახება სხვისი უფლებები. ანუ აი ამაზე არის. იცით რა არის, ჩემი შეფასებით დავაფიქსირებდი ორი სიტყვით ჩემ შეფასებას, რომ ვფიქრობ, რომ ძალიან რთულია გამიჯნო. მე დავასრულებ თუ გნებავთ, ანუ კი ბატონო, ძალიან მოკლედ და შემდეგ თქვენ განცხადებაზეც ვისაუბრო, რომ პროცესი არის შეჯიბრებითი, არის იურიდიული პროცესი, გიორგი დამეთანხმება, აქაც შეიძლება შეჯიბრებითი იყოს, ანუ აზრის გამოხატვა სწორედ ამაში მდგომარეობს, რომ მე შეიძლება განსხვავებული აზრი მქონდეს ახლა გიორგისგან, თქვენგან და ასე შემდეგ, ხო? და
მთავარი არის რა გონიურულობა, პოზიტიური მხარე, ანუ დადებითი მხარე და პირადად ფიქრობ, რომ აზრის გამოხატვის თავისუფლებასთან რაიმე არსებით გადაწყვეტილების მიღების დროს აუცილებელია გამოცდილება. გამოცდილებაში გულისხმობ არაერთი საქმის, ეგრეთ წოდებული кейსის არსებობა, რომ შენ ეს გამოცდილება მიიღო. საუბრობ იმაზე, რომ აზრის გამოხატვის თავისუფლება თავისთავად მოიცავს დადებით მხარეს. ანუ პოზიტივი არის ეს. და ადამიანს არ უკრძალავს და უბრალოდ კანონი აძლევს უფლებას რომ ისაუბროს, გამოხატოს აზრი. ხო, მაგრამ ფაქტია რომ სახეზე რომ გვაქვს სასამართლოს გადაწყვეტილება რომელმაც აუკრძალა ამ შემთხვევაში. თქვენ აზრს გამოხატავთ ჩემს მიმართ, ჩემთან დაკავშირებით საუბრობთ. არ ვიცი შეიძლება ჩემს ნაკლზე ისაუბროთ თუ ჩემს დადებით ხარეებზე, მე შემიძლია რომ რა გარკვეული სამართლებრივი მექანიზმები გამოვიყენო და მივიმართო ანუ არ მივიღო ეგ აზრის გამოხატვად მე პირადად. იმიტომ თქვი პროცესი შეჯიბრებითია თქო, მაგრამ მოსამართლის როლი ამ შემთხვევაში არის ის რომ მე შემეხო თუ არა ეს. მე ამას კი ბატონო, აი ამ შემთხვევაში აქ არის ხო ძალიან მნიშვნელოვანი რომ პირველი ადვოკატებზე როცა ვლაპარაკობთ, აქ პროფესიული ეთიკაზეა ლაპარაკი და ისინი ისეთივე გამოხატვის სტანდარტით ვერ ისარგებლებენ, როცა 24 მუხლებს საუბრობთ კონსტიტუციის, ის როგორც მოქალაქე შეიძლება იყოს, მაგრამ როცა მხარი ადვოკატია, ის რეგულირებად საქმიანობა და ამეთახო ბატონო გიორგი ადვოკატის საქმიანობა, კანონი არეგულირებს მის საქმიანობას, პრინციპებს და აქ ცალკე საკითხია, 24 მუხლი მათზე როგორც მოქალაქეზე ისე აუცილებელია, როგორც ბიზნესზე სხვაზე. მეორე საკითხი არის სწორედ ისაკვანძო საკითხი. რას ნიშნავს პატივი და ღირსება სამართალში და რას იცავს ჩვენი კონსტიტუციური სამართლებრივი სივრცე და ზოგადად საყოველთაოდ ადამიანის უფლებები. თუკი მე ვსაუბრობ ბატონი გიორგის თქვენს ანებისმიერი ადამიანის პიროვნების შესახებ, ანუ ვეხები თქვენს პატივს და ღირსებას, ეს არის პატივი და ღირსება, ხო? პატივი არის საზოგადოების აღქმა თქვენი პიროვნების შესახებ და ღირსება თქვენივე საკუთარი თავის აღქმა თქვენი პიროვნების აღქმა. მაშინ რა თქმა უნდა ბატონ გიორგისა და სხვასაც თუკი არ ეთანხმება ჩემს მოსაზრებას, შეუძლია წავიდეს სასამართლოში სამოქალაქო წესით და მე დავოს პატივის და ღირსების შელახვაზე ან საქმიანი რეპუტაციის შელახვაზე. მაგრამ როცა საუბარია მივწე რაიმე ეს გამოხატვაზე, რომელიც არ უკავშირდება თქვენს პიროვნებას, არამედ უკავშირდება თქვენს წარმოდგენებს, პიროვნების ისტორიული ფიგურის მოვლენის, ღმერთის, შემოქმედის შესახებ, ეს გაღიზიანებთ და ამიტომ მიდიხართ და ითხოვთ ჩემს დაჯარიმებას, ეს არის წმინდა ცენზურის დაწესება მორალის ნეობის მიხედვით და რატომ არის ეს ცუდი? იმიტომ რომ აქ ვართ ადამიანები ძალიან სუბიექტურები. არ არსებობს ობიექტური კრიტერიუმი, რომელთაც სახელმწიფომ შეიძლება დაადგინოს რა არის ეს საქმე, იმიტომ იყო საკმაოდ საკვანძო და მნიშვნელოვანი რომ ესე ერთმანეთს დაეჯახა ემოციური და რაციონალური. აი ჩემი შეფასება ყოველ შემთხვევაში ასეთი იქნება და ამიტომ მე მესმის რომ ადამიანები ამაზე ღიზიანდებიან, მაგრამ სინამდვილეში ადამიანები როცა ამაზე ღიზიანდებიან და სახელმწიფო ამით ამ ადამიანების პატივდაღირსებას კი არ იცავს, არამედ უმრავლესობა რომ არ გაღიზიანდეს, სხვა ადამიანებს უწესებს დუმილს. ეს არის ძალიან საშიში პრეცედენტი, ეს მიუღებელია დემოკრატიისათვის. კი ბატონო, და სანამ დავასრულებდით აუცილებლად ჩვენ დროში ვარ შეზღუდული, თქვენ განცხადებასთან დაკავშირებით მინდა რომ გავაჟღერო ეთერშიც, თქვენ მოგვაწოდეთ განცხადება, რომელიც პრინციპში ჯერჯერობით არ გამზადებულა და ეს არის პროექტი, რომელიც თქვენ მოამზადეთ. დიახ, არ გამოყენებულა. ეს არის განცხადება პროკურატურის მიმართ, სადაც ვრცელი განცხადება იქ ესე ვთქვი მოყვანილია ფაქტობრივი გარემოებები და განმარტებულია თუ რატომ შეიძლება ითვლებოდეს კონკრეტული ფაქტები სისხლის სამართლებრივ კანონდარღვევად, შერაცხული იყოს ასე და მე ერთადერთი მინდა რომ დასკვნა გავაჟღერო ეთერში, სადაც საუბარია რომ ასეთი ფორმულირება ამ დასკვნის, გთხოვთ დაიწყოთ მომხდარზე გამოძიება, გამოიკვლიოთ და შეაფასოთ ქმედების ინკრიმინირება და მოახდინოთ შესაბამისი პირების სისხლის სამართლებრივი დევნა მათი სასამართლო წესით გასამართლებისთვის წარდგენა. გამოავლინოთ ფიზიკური და იურიდიული პირები და ასე შემდეგ. აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით, რაც შეეხება უშუალოდ კონკრეტული კომპანიის საქმეს, აი ის საქმეს, თქვენ საუბარში ახსენეთ, რომ მოგმართეს კონკრეტულმა პირებმა, რომლებმაც გთხოვეს აღნიშნული განცხადების მომზადება. სანამ დავასრულებ, ძალიან მოკლედ ამ განცხადებაზე რომ გითხრათ, სისხლის სამართლებრივი კუთხით რა დანაშაულებრივი, ასე რომ ვთქვათ, როგორ შეიძლება დავაკვალიფიციროთ ეს როგორც სისხლის სამართლებრივი გიორგი რაზეც ისაუბრა, იგივე ანუ ისევ ის მოსაზრებები გამოვხატეთ, ჩვენ ისევ შეჯიბრებით ის კუთხე გამოვხატეთ, ანუ აზრის თავისუფლების შეზღუდვა ახსენა, მე ვახსენე რომ შეეხო მეორე მხარესაც ეს აზრის გამოხატვის ფორმა. არის მანდ ერთი ელემენტი სანამ გეტყოდეთ მაგასთან დაკავშირებით, განცხადებასთან დაკავშირებით, როდესაც მარკეტინგულად ან შეიძლება ვიზუალურად გამოსახო მაგალითად გარკვეულ ნივთზე და ამ ნივთს აქვს მნიშვნელობა და მთლიანად მოცემულობაში ეს ვიზუალური მხარე და ეს ინფორმაცია, რომელიც
თვალსაჩინოობით გამოიხატება, ან შეიძლება ფიზიკურად მოხდეს მისი რეალიზაცია. ჩემთან, როდესაც შემხებლობაში არის ღიზიანდება, შეიძლება ჩემს ღირებულებებს და სწორად ახსენა. შეხედულებები სიცნობს უფრო სწორად კანონი ამას. ჩემს შეხედულებებს. მათ შორის ამ განცხადებაში გადავალ არის არა მხოლოდ რელიგიური კუთხე, არამედ საინტერესო მე მგონი არის იმით, რომ არის მაშინ ხათლის ზედა არის მოცემული, არის რომელიც არის ასევე შეხედულება და ტრადიციები და მე როდესაც თქვა შეიძლება რომ სასამართლოს მიმართო და მოვითხოვო რომ იცი რა ჩემ ამ ყველაფერს შეეხო ჩემი მიზანი არ არის რომ შენ გაჩუმდე. ჩემი მიზანი არის შენ ფორმა შეცვალო. ამაშია სხვაობა. თუმცა გარკვეულწილად შეზღუდვად შეგვიძლია ესეც დავაკვალიფიცოთ შეზღუდვარი. და კანონმდებლობის შეზღუდვაც დარღვევაა ესე რომ. მე რამდენადაც ვიცი, არ ვიცი გიორგი ან დამეთანხმება ან შემისწორებს, სასამართლომ აუკრძალა გარდა ჯარიმისა ამ ფორმით გამოშვება ამ პრეზერვატივების ამ ვიზუალურის. მაგრამ ეს საერთოდ გამოშვება და წარმოება ან ვიზუალური მხარე არა უბრძალია სასამართლოს. მე გამიშთა რა აზრი, ხო, ჩემზე არ არის მარტო ლაპარაკი, მაგრამ დიახ, უნდა დავასრულოთ, აი ბიზნეს ინტერესები მინდოდა მე მაქსიმუმ დიახ. ანუ ბიზნეს ინტერესების დარღვევის კუთხით რამდენად თვლით, რომ აქ მართლა ესე რომ თქვა შეიძლება საფრთხის წინაშე დადგეს ბიზნეს ინტერესი და ბიზნეს საქმიანობა. როგორ შეგიძლიათ თქვენს დააკვალიფიციროთ, რომ აღნიშნული ცვლილებით ეს ეტაპი, რასაც ახლა გავდივართ, 70-იან წლებში გაიარა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, 90-იან წლებში გაიარა დასაწყისში ევროპამ, ახლა გავდივართ ჩვენ ცოტა დაგვიანებით, იმაზე რომ საუბარი იყოს გამოხატვის და ზოგადად გამოხატვის დასჯაზე 2020 წელს გავაუქმეთ ზოგადად ნებისმიერ დეფინიციას, ვთქვათ, ნებისმიერი დასჯადობა გამოხატვის თავისუფლების გამო, რომელიც დაკავშირებული ადამიანის პატივსა და ღირსებასთან და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი და ეხლა რაც უნდა ვეცადოთ, წასულში ვერ დავბრუნდებით და წასულში დაბრუნება ნიშნავს უფრო შორეულ წასულში დაბრუნებას, რასაც ინკვიზიცია ქვია, იმიტომ რომ არ შეიძლება ჩემი წარმოდგენების გამო იმ ნივთებზე, იმ საგნებზე, ისტორიული ფიგურებზე, ჩემი წარმოდგენების გამო თუნდაც თვითონ ამაღელვებელი, აღმაშფოთებელი, შეურაცხყოფელი იყოს ეს წარმოდგენა, ვინმე ადამიანი ისჯებოდეს. ეს არის ანაბანა, არა, ეს არის ანაბანა, შემიძლია თქვენ არ მინდა და აუცილებლად ჩემი აი, მამაშია მთელი ამბავი. ეგ არის ზუსტად რომ სოკრატე თავის დროზე ცეცხლზე დააწვეს, სწორედ იმიტომ რომ მისი წარმოდგენები ლოლიპოს ღმერთები ცეცხლზე არ დააწვეს, არ დაუწოდეს, ციფრით დაჯა მიუსაჯეს, წამწამლავით მოიკლა თავის შემდგომ მიუსაჯეს, იმიტომ რომ ოლიმპოს ღმერთებზე ქონდა საზოგადოებისგან განსხვავებული წარმოდგენა. თავად ქრისტე გაასამართლეს სწორედ იმიტომ, რომ მისი წარმოდგენა ღმერთის შესახებ განსხვავდებოდა უმრავლესობის წარმოდგენისგან ებრაელების. ღვთისმობა დაუდეს ბრალად და გაასამართლეს. პრინციპში ჩვენ ეს თემა ძალიან შორტია დებათ თუ შეიძლება. ამიტომ აქ უნდა გვახსოვდეს, რას ვირჩევთ ჩვენ გზად? ვირჩევთ დემოკრატიას, რომელსაც მოაქვს სიკეთეები, რაც არის დასავლეთში, თუ ვირჩევთ ირანს. ესე არის, საერთოდ ირანი და დასავლეთი ერთად არ არსებობს. ან ხარ ირანი, ან ხარ გერმანია, ან ხარ ამერიკის შეერთებული შტატები. ამიტომ ირანში ჯიან, გერმანიაში და ამერიკის შეერთებული შტატებში არ ჯიან. სად მივდივართ? ეს არის გზა. პირადად ვიტყოდი უნდა დავასრულოთ, სამწუხაროდ დავასრულოთ. მადლობა საინტერესო დისკუსიისათვის. ეს თემა გაგრძელდება, დარწმუნებული ვარ და არა მხოლოდ საქმიანი დილის ეთერში. მადლობა ელენეს ძალიან საინტერესო თემის წამოწევისათვის. აი ესეც გავაგრძელებთ საუბარს, თუმცა ქალების ნარატივში მისი დაფუძნებელი იქნება დღეს გვანცალაღიცის სტუმარი, ასე რომ დაგვეულოთ რამდენიმე წუთში ქალების ნარატივი იქნება ტეო პირველის ეთერში და აუცილებლად უყურეთ საქმის კურსს ზუსტად სამზე ბექაპაციკაცნა და დათო ჯალაყონიასთან ერთად. ხვალ დილით 8-ზე შეხვდებით ერთმანეთს. დროებით.